მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. Კარგად მოგეხსენებათ, რომ შაბათს გამართა შეხვედრა ცხეთაში, სადაც კონსერვატიული მოძრაობის ეგიდით ჩატარდა სხდომა, რომელიც ეძნებოდა ანტიმაიდანს. Antimaidani, დიდი ხანია დაარსებულია უკვე კონსერვატიული მოძრაობის მიერ და იმისათვის რომ ფართო ფენები ჩაერთოს ამ ყველაფერში, Antimaidani არის ზეპარტიული ორგანიზაცია, სადაც ადამიანები შევლენ სხვადასხვა მიმართულებით, ესე არის ეკონომისტები, იურისტები, სხვადასხვა დარგის სპეციალისტები და აქ იქნება უამრავი წინადადება შესული, ასევე აქ იქნება ჯაბასი მომავალ გეგმებთან დაკავშირებით და ვინაიდან პირველი რიგის ამოცანა არის საქართველოში ის რომ არ მოხდეს მაიდანი, ფოკუსირება რა თქმა უნდა აქეთკენ არის, მაგრამ შემდგომში როდესაც ეს საფრთხე გადაივლის, აი ეს შეკრებილი ადამიანები რომლებიც გაერთიანდებიან ეროვნული ფსოფხედველობისა და კონსერვატიული შეხედულების კონი ადამიანები იფიქრებენ უკვე ქვეყანაში არსებულ სხვა გამოწვევებზე და ახალი გარკვეული ეროვნული ახალი ეროვნული მოძრაობის ცენტრის შექმნაზე, იმიტომ რომ დიდი ხანია არის საზოგადოების დაკვეთა, რომ ყველა ადამიანი, რომლებიც არიან ამ კონსერვატიულ ფლანგზე, გაერთიანდნენ. Და სწორედ აი ეს ანტიმაიდანი, რომელიც საკონსულტაციო საბჭოს შექმნის გადაწყვეტილება იქნა მიღებული, პირადად მეც ვესწრებოდი აი ამ სხდომას და ჩვენ ძალიან ნაყოფიერად ვიმუშავეთ, ყველას მიეცემა საშუალება, რა თქმა უნდა, აქ გაერთიანების, ვინც ამ ფლანგზე არის. Და ეს იმას ნიშნავს, რომ ის დაკვეთა, რომელიც არის საზოგადოების, შესრულებულ იქნება. Დღეს, როგორც ყოველთვის, არის ეს დაკვეთა და ასევე ძალიან დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია ამ ლიბერალური სექტის მხრიდან და ასევე დაიწყეს საუბარი იმის შესახებ, რომ აი დაიჭირეთ, განადგურეთ ყოველგვარი აქტივობა კონსერვატიული სოფხედველობის, კონსერვატიულ ფლანგზე მდგომი ადამიანებისა, იწვევს გაღიზიანებას ლიბერალურ დასავლური აგენტურის აი ამ სექტის წევრების მხრიდან და ჩვენ უკვე მოვისმინეთ განცხადებები. ორი დღეა აი ეს განცხადებები ილექება სხვადასხვა სახით. დღეს დაბარებული იქნა კონსერვატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ზურა მახარაძე დაკითხვაზე, ითხოვენ სხვების დაკითხვაზე და არ ვიცი, ვიღაცა NGO-მ მოითხოვა. კი, მაგრამ NGO კი არა, ხალხი დანაშაულებები ჩაედინა და კაცშვილი არ დაკითხულა და ვინ NGO მოიკითხა და ვინ NGO მოითხოვა, ეს გასარკვევია კიდე. Და ესე იგი, ტევე პირველი, რომელიც მთელი დღე და სხვა მედია საშუალებებით, მე მგონი, იყვნენ იქ ცხეთაში, დღეს აი ამ მოთხოვნით გამოდის, რომ ლამის გაცინბირებას ითხოვენ აი ამ მთელი აი ამ შემადგენლობის, რომლებიც ესწრებოდნენ აი ამ შეკრებას ცხეთაში. მორგოში ადასტურებს, რომ სუსიდან მას არავინ დაკავშირებია. პრორუსული მოძრაობის ლიდერი დაკითხვაზეც კი არ დაუბარებიათ, რაც აჩენს ეჭვს, რომ რადიკალების დანაყოფი სწორედ ხელისუფლების მიერაა მართული. ეს ყველაფერი არ არის მორგოში არ ჩერდება. მცხეთის შეხვედრის შემდეგ ის პირველებთან იმეორებს, რომ მოაწყობს ანტიმაიდანს, თუ პროდასავლური ძალები ქუჩაში გამოვლენ და უცნების მთავრობას ევროინტეგრაციას მოსთხოვენ. კიდევ რას ამბობს კოკა მორგოში? Ამას ახლა ინა ცარციძე მოგუყვება. Კოკა მორგოშია, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს დაკითხვაზე არ დაუბარები. ეს ინფორმაცია ჩვენთან ინტერვიუში თავად კონსერვატული მოძრაობის ლიდერმა დაადასტურა. ირკვევა, რომ სუსა და მორგოშია შორის არც სატელეფონო ტიპის კომუნიკაცია არ შემდგარა. მას შემდეგ, რაც კონსერვატული მოძრაობის ლიდერმა ორი დღესინ ღია მუქარა გააჟღერა, კოკა მორგოშია დღესაც ჩვენთან ინტერვიუში ამბობს, რომ არავის მისცემენ სახელმწიფოს გადატრიალების მცდელობას და მათსა წინააღმდეგოდ იმისთვის, რომ ეს ქმედებები აღკვეთონ, გააკეთებენ ყველაფერს. მორგოში ამბობს, რომ მათ აქვთ კონკრეტული ინფორმაცია, რომ ასე ვთქვათ, კონკრეტული ჯგუფები, ოპოზიციის წარმომადგენლები აპირებენ ეგრეთ წოდებული მაიდანი მოაწყონ საქართველოში და ამის უფლებას მათ არ მისცემენ. მოაწყობენ ეგრეთ წოდებულ ანტიმაიდანს იმ შემთხვევაში, თუ რადიკალური ოპოზიცია მათი მტკიცებით გამოვლენ ქუჩაში და მოაწყობენ აქციებს. მორგოში ამბობს, რომ ახალ
გაზარდებში არის საკმაოდ ასე ვთქვათ პოზიტიური განწყობები ამასთან დაკავშირებით. მისი თქმით, მათ ისინი ხშირად მართავენ რეგიონებში შეხვედრებს და ახალგაზრდები საკმაოდ ასე ვთქვათ კარგად არიან განწყობილი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთთან ურთიერთობის დაახლოება და ურთიერთობის გამოსწორება ახლა არის მნიშვნელოვანი ირკვევა, რომ კონსერვატიული მოძრაობა ამ მიმართულებითაც აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ ახალგაზრდებში ასე ვთქვათ პრორუსული განწყობები გააღვივონ. Ღმერთმა უქნა სახელმწიფო სტრუქტურები ვერ იქნებიან მოწოდების სიმაღლეზე, ამ შემთხვევაში ჩაირთვება ანტიმაიდანი. ეს არის და ეს. ჩვენ არც ხელისუფლებას გადავეფარებით, არც კონტრაქციებს არ მოვაწყობთ. რა რეაგირება უნდა მოეხდინა? ჩვენ ღიად და გახსნილად ვთქვით ის ვთქვით და ამაში არაფერი სისხლის სამართლის დანაშაული არ არის და ჩვენ ამრევი ყავთ შემოყვანილი ქვეყანაში აი ოპოზიციას, რომელიც ხა გასუსულია და ჩუმათაა და რაღაც შტერი სახით იყურება, თითქოს არაფერი არ ხდება. ზუსტად ვიცით, რომ იარაღიც აქვს შემოტანილი, ზუსტად ვიცით რა ჩატებში როგორ ყავთ გაერთიანებული ეს არამარტო ქართველები, მათ შორის უკრაინიდან, რუსეთიდან, ბელორუსიდან ჩამოყვანილი თავიანთი პერვერტები. ზუსტად ვიცით, რომ რაღაცა საკრალური მსხვერპლის გეგმაც აქვთ დასახული. ზუსტად ვიცით, რომ ამერიკის საელჩოში დაგეგმილია ეს ყველაფერი ძალიან მაღალ დონეზე და ისიც ზუსტად ვიცით, რომ ამ გეგმებს განხორციელება არ უწერია. ჩვენ წარმოიდგინეთ, რეგიონებში რო დავდივარ, გაუცებული ვარ და გახარებული ვარ ისე კარგად აზროვნებენ ახალგაზრდები. აი განწყობებია ზუსტად ისეთი, რომ რუსეთის ფედერაციასთან უნდა დაულაგდე და უნდა ქონდეს მეგობრული და კარგი ურთიერთობა. კოკა მორგოშიას ღია მუქარეს შემდეგ ახლა ოპოზიცია ითხოვს, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მუქარეს შემცვლელ განცხადებებზე დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს გამოძიება, თუმცა ამბობენ იმასაც, რომ გამოძიების იმედი არ აქვს და ოპოზიცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსა და კონსერვატულ მოძრაობას ალტინფოს რადიკალურ დაჯგუფებებს სწორედ ერთ მხარეს მხარედ მოიაზრებს და პირდაპირ ამბობენ, რომ რადიკალური დაჯგუფების წარმომადგენლები სწორედ ქართული ოცნების დავალებებს ვით მოქმედებენ. ოპოზიცია პირდაპირ ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს განცხადებები პირდაპირ არის მუქარის შემცველი, მაინც ელოდებიან იმას, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და ლულუაშვილის უწყება ამ მუქარაზე რეაგირებას არ მოახდენენ. დაპირისპირების ინსპირაცია და ამისთვის ხელშეწყობა, ეს არის ასევე რუსეთის დაკვეთა. ის, რომ ეს ჯგუფები, რომლებიც პირდაპირ ასრულებენ რუსეთის დავალებას, მოქმედებენ შეუზღუდავად, კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ჩვენ გვყავს მოღალატე და ამ ქვეყნის ევროპული მომავლის საბოტაჟით დაკავებული მართველი პოლიტიკური ძალა, იმიტომ რომ ხელისუფლებას ევალება ამაზე რეაგირება და ამის ნაცვლად ხედავთ, რომ სუსი დაზდევს ამერიკის გადასახადის გადამხდელების სახსრებით და ევროკავშირით დაფინანსებული პროექტების მონაწილეებს. მოქალაქეების წინააღმდეგ წარმართულ ჰიბრიდულ ომს, რომ ემუქრება, რომ აქ რაღაცა რევოლუციას აწყობს, ვიღაცა გადატრიალებას აწყობს და ასე შემდეგ, უკაცრავად და ხელისუფლება მასში რატო გქვია? ანუ სუსის ფუნქცია ის კი არ არის, რომ ოპოზიციონერს დაზდევდეს და ვინ რას აკეთებს იმას ადევნებდეს თვალს, არამედ უზრუნველყოფდეს ქვეყანაში უსაფრთხოებას. კეთილი ინიებონ და მათ ხელთ არსებული ბერკეტები გამოიყენონ სამართლებრივად სწორად იმის ნაცვლად, რომ საკუთარ მოქალაქეებს აშანტაჟებდნენ და აშინებდნენ მერაბიშვილებით და მსგავსი პერსონაჟებით. საქართველო არის სამართლებრივი ქვეყანა. თუ რაიმე მტკიცებულებები არსებობს და თქვენ გაქვთ ასეთი, რაც ჩვენ არ ვიცით, შესაბამის უწყებებს უნდა მიაწოდოთ და დარწმუნებული ვარ და გარწმუნებთ, რომ უწებები შესაბამის რეაგირებას მოახდენენ. ეს ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ პრორუსული ძალები ხელშეუხებლობის გარანტიით სარგებლობენ, რადგან ნებისმიერ ნორმალურ სახელმწიფოში კონსერვატიული მოძრაობის ლიდერის აღმუქარის შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური დაიწყებდა გამოძიებას, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ღია მუქარა ორი დღის წინ გაჟღარდა, თუმცა სუსი დუმს და არაპირებენ, ასე ვთქვათ, სულ მცირე დაკითხვაზე დაიბარონ კონსერვატიული მოძრაობის ლიდერი კოკა მორგოშია. მადლობა, ინა პირდაპირ ეთერში ინა ცარციძე საუბრობთ. რატომ არ იწყებს სუსი გამოძიებას ამ კითხვაზე? მთავრობის წევრებს და უცნობის დეპუტატებს სტანდარტული პასუხი აქვთ: ვერ შეზღუდავენ გამოხატვის თავისუფლებას. არა და პრორუსი რადიკალების განცხადებები გამოხატვის თავისუფლებას სდება. ის ღია მუქარა იმ ადამიანების მიმართ, ვინც უცნობის საგარეო პოლიტიკას აკრიტიკებს და ევროინტეგრაციას ითხოვს. ჩვენ ქვეყანაში ნამდვილად შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, რომ
გამოხატვის თავისუფლება არის სრულად დასული, არავის არ აქვს, ასე თქვა, თანანაირი შესაძლო და არ ქონია სიჩესკურო ვინმეს თქვა აქციის გამართვის რაიმე დაბრკოლება შეფერხება კონდეს. Ჩვენ ნახეთ საჯარო ლექციები, რომლის შემდეგაც დაიწყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოძიება. Ახლა როდესაც ასე ღიად აცხადებენ ამ ძალადობრივ მოწოდებებს, კოკა მორგოშია და მისი თანაგუნდელები, ბატონო არ ვიცი, არ გამიგია ვერ დავაჭრი კომენტარს. ყველა თემა, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს ძალადობის მოწოდებასთან, როგორც ქვეყნის შიგნიდან, ასევე ქვეყნის გარედან, საჭიროებს სამართლებრივ რეაგირებას, მათ შორის იმ ჯგუფებთან მიმართებით, რომლებიც მოუწოდებენ სხვადასხვა შეხვედრებზე ადამიანებს, რომ ხელისუფლების დამხობით შევცვალოთ რეჟიმი. რომ ნებისმიერი კანონდარღვევა თუ გამოვლინდა, მასზე რეაგირება ყოველთვის ხდება. აი, ცოტა არ იყოს აი საგიჟეთში ვცხოვრობთ. ადამ შეიქმნა, ესე იგი, ეს ანტიმაიდანი იმისთვის, რომ სწორედ არეულობა, სწორედ სახელმწიფო გადატრიალება არ მოხდეს. სხვა ფუნქცია ანტიმაიდანს არ აქვს. არ იქნება მაიდანი, არ იქნება ანტიმაიდანი. არის ძალიან მარტივი. არ იქნება, არც ანტიმაიდანი იქნება. აი, რატო შფოთავენ ასე და რაღაცა არეულობას ზაბრალებენ იმას, ვინც სწორედ ამ არეულობის აღსაკვეთად შეიქმნა. ესენი არის, აი, ნოდარ დუმბაძეს აქვს ნათქვამი, შუბზეც აქვს, რომ გაიწყვეთ, მე ადვილია ცხოვრება. ესენი არის შუბზ ძარ გაწყვეტილი და სხვა რამე გაწყვეტილებიც კიდე. და მე ვერ გებულობ, აი, ნუ თუ არ ცხვენიათ, რომ აი ესეთ სიცრუეს, როდესაც ტირაჟირებენ, ვინმე არავინ რო არ დაიჯერებს და კაციშვილი რო ვერ დაიჯერებს აი ამ ტყუილს, თავი თვითონაც რო ისეთი რამე მაინც მოიგონეთ, რომ ვიღაცისთვის მაინც დასაჯერებელი იყოს, ანუ რაღაცა ყალბ ამბავსაც რო თითხნი, ესე იგი ეს ყალბი ამბავი რაღაცა ვიღაცისთვის ხო უნდა იყოს რაღაცა იოტისოდენა სიმართლის შემცველი, მაგრამ ესენი არიან ფსკერს დაღმა და ამათი ყოველგვარი აი ესეთი მცდელობა, რომ ხალხს წარმოაჩინონ ის, რაც ახლა აი შეიქმნა ეს ანტიმაიდანი, რაღაცა მხედრიონად, რაღაცა ძალისმიერ ორგანოს, თქვენ არ ხართ ქვეყნის ხალხო, რომ იმას რა ქვია, პოლიციელებსაც ვაავთ? აი, ვის იმაზე ძალადობაზე ლაპარაკობთ? ხალხი, რომლებმაც მოძალადე პოლიციელების დამწველი გრიგორიანი წარმოაჩინა ეროვნულ გმირად, ხალხი, რომლებმაც, ესე იგი, პოლიციებზე ძალადობა გამოხატვის თავისუფლებად გამოაცხადეს, ეს ხალხი ლაპარაკობს იმის შესახებ, რომ თურმე აი ეს ადამიანები, ვინ შეიკრიბა ანტიმაიდანის აი საბჭოსთან დაკავშირებით, აი თურმე ესენი ყოფილან რაღაცა ქვეყნის ამომგდებები. არავის არჯერა მისი და პირიქით ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ანტიმაიდანის შექმნა იქამდე მიიყვა სიტუაციას, რომ მაიდანზე ფიქრის გარკვეული აი საშუალება და ოცნებაც კი გაუქრებათ, იმიტომ რომ მათ ხელისუფლების კი არ ეშინიათ. თორედ ამ ანტიმაიდანში გაწევრიანებული ხალხის ეშინიათ, რომ იციან, რომ თუ რაღაცას იზამენ, ხალხი გასცემს მათ პასუხს. და ხალხი გასცემს მათ პასუხს არა იმითი რაღაცა ქვების როლით და რაღაცა ძალისმიერი მეთოდით, არამედ ისე, რომ ცივილიზებულად არ მიცემს საშუალებას, რომ თავიანთი ზრახვები განახორდეს. ჩვენ ხო დავინახეთ, რომ როდესაც ყევები იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტის თანაშემწეები, მოადგილეები, რაღაცა პატარა ყევაზეც კი ამერიკიდან გადადგომის განცხადებებს აკეთებს. ჩვენ გვაქვს იმის გარანტია, რომ აქციები და ყევები რო დაიწყება, ხელისუფლების წარმომადგენლები განცხადებებს არ გააკეთებენ გადადგომის შესახებ და მხარდაჭერას არ გამოუცხადებენ აი ამ ნაცსექტანტებს. გვაქვს ამის ილუზია? ხო იყო ესეთი პრეცედენტები. ამიტომ რატო უნდა გქონდეს, თუ იყო, რატომ უნდა გქონდეს განცდა იმისი, რომ ხვალ არ იქნება? და მერე კიდე ეს ლაპარაკი იმის შესახებ, რომ რაც საჭიროა ანტიმაიდანი, როცა ხელისუფლება არსებობს. იმერა ხელისუფლება არსებობდა მაშინაც, როდესაც მიეცა საშუალება აი სოდომიტებს გაეარათ რუსთაველზე. სად იყო მას ხელისუფლება? და რომ არა ეს კონსერვატიული მოძრაობა გაივლიდნენ იქა გატიტულებულები პრეზერვატივ ჩამოცმულები. ხო ვიცით რა დღე და ის კალგოტკა ჩაცმული თემურ ჭონია იქ იქნებოდა ფეშენ ვიკის წარმოდგენით. ჩვენ ხო კარგად ვიცით, ეხა მისმა შვილმა სოფო ჭონია რაღაცა მოაწყო მერსედენ ფართი და იქ ასო ჰქონდა დამაგრებული თავზე ადამიანებს და რა ვიცი, ეხლა გვინდა ჩვენ კიდე ისედაც ესეთი ქვეყანა, რომელიც აი ყველანაირად უფსკრულის პირას არის ჩაძირული, კიდე ეხლა ახალი რაღაცა კატასტროფის წინაშე დამდგარიო. აი ეს უნდოდათ ამათ. და შედალოცვილო, ერთხელ გადაგარჩინა ამ კონსერვატიულმა მოძრაობამ სიცხვის, როდესაც სოდომია არ იქნა დაშვებული.
ერთხელ გადაგარჩინა იმას, რომ თვითონ ამბობდნენ იქ ფეკალიების მასეა და ტერორისტების შეკრების ადგილია რუსთაველიო და ეს ნაგავი გაიტანეს თბილისიდან, რომელიც გატანასაც თქვენ ვერ ახერხებდით. Ეხლა სახელმწიფო გადატრიალებას ამზადებენ და გვეუბნებით თქვენ, რომ რა თქინა თქვენ ჩვენც მიულითო. როდის რა მიხედეთ, ერთი მაინტერესებს, ხალხის გარკვეული მხარდაჭერის გარეშე, რომ ეხლა მიხედოთ. ამიტომ თუ ადამიანებს აქვთ იმის უფლება, რომ პოლიციელები დაწვან, ასევე აქვს ადამიანებს შეკრების უფლება, რომ აი ეს პოლიციელების დაცვა განახორციელონ იმითი, რომ არ დაიწვას. აქ ხელისუფლების მხარდაჭერაზე არ არის საუბარი, რომ ვიღაცა შეიქმნა, რომ ხელისუფლებას ხარი დაუჭიროს. არა, პირიქით. აქ იმიტომ შეიკრიბება ეს ანტიმაიდანი, რომ ვიღაცამ, როგორც 2003 წელს გადააბარა ხელისუფლება, სხვას ისე არ მოხდეს გადაბარება რაღაცა რევოლუციური რაღაცა სცენარით. აი ეს არ მოხდეს. Ხო შეიძლება ამ ხელისუფლებაში არის პორტირებული ნაცები და ვიღაცამ გადააბაროს ხელისუფლება ნაცებს. აი ეს რომ არ მოხდეს, სახელმწიფო გადატრიალება რომ არ მოხდეს, 1000 სცენარი შეიძლება დაიწეროს. აი ამისთვის არის შექმნილი ანტიმაიდანი. ეს არის შექმნილი იმისთვის, რომ სახელმწიფო არ ამოაყირაონ და არა ის, რომ ვიღაცა დაიცვან ხელისუფლებაში მყოფი. Ეს არამც და არამც და ვინც ვერ გებულობს ამას, ის არის რა ვიცი, რეგვენი და სულელი. Და იქ კიდევ ერთიანდება, გახსნილია კარები. Ჩემთვის ახლა გასაგებია, ზოგი თუ არ გაწევრიანდება, ნუ გაწევრიანდება, თავისი გეგმები აქვს, მაგრამ იმაზე აღარც იქნება ლაპარაკი, რომ აი არ გაგვიღეს კარები. კარი ღია და ვისაც უნდა შევიდეს. ვისაც არ უნდა, ნუ შევა იქა. Და თუ ვისაც უნდა კიდე უკეთესად წარმართოს თავის პოლიტიკა, აღარ არის ბურთი და მოედანი. ვიღაცას ხო არ გონია ექსკლუზიური უფლება ისა, რომ გადატრიალებისგან დაიცვას ქვეყანა. თქვენც გაქვთ უფლება გააკეთოთ და უკეთესად გააკეთეთ. მაგრამ ერთი ფაქტია, როცა ქვეყანას საფრთხის წინაშე დადგა, რომ აქ სოდომიას გაემარჯვა, ჩვენ დავინახეთ, რომ არავინ კაციშვილმა ყური არ გაიბარტყუნა. დავინახეთ, ხო? მარტო აწკაპუნებდნენ იმაზე Facebook-ზე რაღაც რაღაცებს და არავინ არაფერს არ იყო მომკითხავი და გამკითხავი. დღეს ჩვენ ამ თემებზე გვექნება ჩვენ სტუმრებთან საუბარი და უნდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენ ყავს ძალიან საპატივცემულო სტუმარი. ხშირად ვარ მე პირადად ამ კაცის სტუმარი ტელეკომპანია Altinfo-ზე. ჯაბა ჟვანია იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ჯაბა. ბატონი ჯაბა არის საკმაოდ დიდი ხნის ჟურნალისტური სტაჟის მქონე ადამიანი. ჯერ კიდევ სააკაშვილის რეჟიმი როდესაც ძინვარებდა, ეს კაცი იბრძოდა ამ რეჟიმის წინააღმდეგ. Და ყოველთვის აქვს მას თავისი მართალი სიტყვა. მე ყოველთვის მოხარული ვარ, როდესაც ვტუმრობ მას და ხშირად ხუმრობენ ხოლმე, როდესაც მე ვჯდები მასთან სასაუბროთ, ცოტა ჯაბასაც მიეცი საშუალება ილაპარაკოსო და აი ეხლა ჯაბა შენ გაძლევს საშუალებას მე, რომ სრულად ილაპარაკო ის, რაც მე პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მიხარია, რომ პირველად ვარ თქვენთან ამ ძვირფას ტელევიზიაში და ტელეკომპანია სეზონი ნამდვილად არის საქართველოში ის გამორჩეული ტელევიზია, რომელიც კონსერვატულ ფლანგზე ქმნის სერიოზულ ამინს. თქვენ ისევე როგორც Altinfo ხართ რეპრესირებული მედია, თქვენ კატიშური გაქვთ ერთ-ერთი უმსხვილესი ინტერნეტ პროვაიდერის მიერ ინტერნეტ მომსახურება, რაც არის დანაშაული პირდაპირ, მაგრამ ნუ ამ ქვეყანაში კონსერვატორებზე და ეროვნულად მოაზროვნე ადამიანებზე რეპრესიები მოსულა. ესეთ რეალობაში ვცხოვრობთ. მე მინდა გისურვო წარმატებები, ძალიან დიდ და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ. თქვენს ხელმძღვანელობას ასევე ძალიან დიდი საქმეა აი ამ რეპრესიების და რთული მდგომარეობის პირობებში ტელევიზია მიმუშაოს ამ დონეზე, კონდეს ესეთი რეიტინგი, კონდეს ამხელ ავტორიტეტი მაყურებელში და საზოგადოებაში. ეს მარტივი საქმე არ არის, ძალიან რთული საქმეა. თქვენ ამას ახერხებთ წარმატებულად და მინდა გისურვოთ წარმატებები. გაიხარეთ. აი ჩვენ რაც შეეხება, ეხლა მოვისმინეთ ამათი კრიახი ამ მედიის, ამ პოლიტიკოსების, რომ ესე იგი თურმე უნდა დაიცვას სახელმწიფომ თავი იმ ხალხისგან, ვინ რომელი ხალხიც ამბობს, რომ ჩვენ გვინდა ავკვეთოთ ანტისახელმწიფოებრივი მოქმედებები. აი ანეგდოტური სიტუაცია არის. მარტივი რამეა. ანტიმაიდანი როცა დაფუძნდა, იყო კონფერენცია ამ თვის შუა რიცხვებში, პირდაპირ ითქვა,
anti-Maidani ar gurismops arapers, tu cuecanași ari gegmeba, ari tseba, dar horțildeba Maidani. Es ar indenat. Concreturi, formulire baro, ac, speculație, biste, ragața, ertiat ghidistamașis, sașoareba, rați liberaste, sahasiate, practicul a dar ceba. Amito, ho am de nici cu nici guestmis, am de nici creiahi guestmis, am catme bizgam. Erti situa, erti situa tcuit. Apirep, tu arapirept Maidans. Dar morcea magit, țartme uria, e tcoen poziție dan vizahi. Tcoen tu rame, gindat, anti-Maidans, e tcoa, tunat, cuatro, arapirept cada trei aribas. Ertis situa, vinme moismina, camutie în dambo pentru ești arm hedrionita, suata joris, seti halhit, cers, am gola pe social, oxal și hedrionis ar tot axit cu scenebi suprebaroara, cu spir, dar pir hedrion dan apiri reburi halhida, martla ușubri zargu halhi, ram hedrion zia la barakiho. Ertis situa, roța achetam hare, sarinat cu amiro tu, maidani arhadeba. Dar mai e nici ceva, așa ce ariți greba. Anti-Maidani e greb, ia glabaraki. Ariți simbazan, ratul gaci da. S-a arătat anti-Maidani, șekmnis, canțtaroi, alții rebeli. Ai mitor, ce am hedat tro, s-a cartuloși, destrucțiuri, zarebi, arian daus gelobi sindromi ce probili. Adamie nebba, da, anonses, pirda pir, cala doba, e cala doba. Gana horții, des, Adamie nebbi. Ritualura, cecși dați ues, dar nu rau nu-ți armoid genstro. Mă întorc, cocktail, e zare, spontan, urat, e acție, ce e, ca să mă istrolos, andragața, hestot, e ce am ocrigios, da, istrolos. Mă întorc, cocktail, are iarahi. E, zvigațam, da, am zada, mi-i tana, da, uriga, cupeps, da, am zada, mi-i neps, asrolina. Ritual, urat, poliție, e, psesc, și cvaudnen. Parlamentul, și nu bazești, turbi mi-i condat. Poliție, e, bis, manca, neps, am trăudnen, ateulobit poliție, e, imsa, amos, tam trăbi, centru și mohta, unzimesc, da, zianebit. Da, ce în dau inahet ra? Ramdeni tu e gauida, mi smere, nahe va arțelica zemeti, da, s-a zugat doi bizețul, dar ar copii cu iserti u beduri, vihața sa uriani. Ca urcoveri, genderi s-ar se baro, da, ce risi țaric ne putea ceri, da. Organizatorii bi, ro, aici mi s-a amat par, huti iudi și sala dobre bi organizatorii bi. Martis da sați câștigă în targul Maure Nevs, organizatorii bi, ar ca dat. Pirda bi, reter și ea organizeb, din am colapers, ghirci japaridze. Robert, cel care te-a mandat de etauiz roze, scherișe mod gomaroča uarda, i-a zahta ro, Adamien, agrove po, sami a tasit tu, hutie a tasit, scat sam de romivalo, kučeš kamu, kapuče bas dauiz, hepo pirda piru. Hei, haro pirda pir, șekmnes, saiti, mona g, maganda, hoștaria, mam, martla namus, șubrizar, gacuetilma, nadzirala, arakalma. Sada pirda pir, ambo, pedro, im poliție rebis. Mi s-a martep, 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 s-a organizatorii, s-a martep, s-a martep, s-a martep, s Arțki malavin. Aratu das giri arari. Gamu kitkhozetski ari barebin amadamineps. Ratkma unda kveqanashi gachida gantsda imtoro esin revanshistubi tsarebia. Am khalkhis tsarsuli chven vitsit. Gaupatiureba, tsameba, ezani arian maniakebi, gatso. Ara ra maiteresis. Ekha iz Zura Makharadze ro daibares dges. Ai am martla moneps. Ai am epirphaloseps, rato ari bareb tkven. Ai lyaka khoshtaria romelits Rublebs irebs. Ai hla, gamodis khalit kven zalian storat axsenet da laparakobs ro chveno miualto titeul politsieltano da mato shevarchven da zelebze gavakravto makat suratebso da anu esegi gavatakhsirebto da ravitsi terors mouts'obto. Es arari tavdasxma sakhemtsipoze? Ეს არ არის და მე ვერ გავიგე სანამ სახელმწიფო გადატრიალება მოხდება პრევენცია სიტყვა რას ნიშნავს რაღაცა უბედურება რომ მზადდება შენ თუ ეს არ აღკვეთე მე მართლა მოხდება ეს უბედურება თავის დროზე 90-იანებში რომ მომხდარიყო პრევენცია არ მოხდებოდა გადატრიალება 2003 წელს
Rău, ცოტა მეტი გონიერება გამოეჩინა მაშინ დელ შინაგან საქმეთა სამინისტროს გინასხვებს არ მოხდებოდა ის ვარდების რევოლუციაც. Რა ვიცი მე, მერე გამოვიდნენ და რაღაცა დაიწეს ლაპარაკი, ვიცოდით, თუ იცოდი გაეკეთებინა. Ეხლა აი მართლა ვინც დასაჭერია, ის ხალხი ბრიფინგებზე ზის და ამერიკის ელჩთან გამოდის და აქ იბარებენ ვიღაცა NGO-მ რაღაცა თქვაო და დაიბარეს ა კონსტრუქტორს. საერთოდ ძალუნებზე ბულინგი და თავდასხმა ამათი მხრიდან პირველი არ არის. ეს ბოლო პერიოდში გახშირდა, მე მინდა გაგახსენოთ, რომ აი სააკაშვილი რო დააკავეს პირველ პერიოდში, ასენი აქციებს რო მართავდნენ, უგულავამ პირდაპირ მოწოდება გააკეთა, რომ იქო თურმე ერთ-ერთმა პენდენციურ სამსახურ თანამშრომელმაო მოიგონა, რა თქმა უნდა, ტყუილია, სააკაშვილს ესე მიმართაო, მოხვედი, ჩიტო და მე პოლიციელებზე ამბობს, რომ ამ პოლიციელების ბავშვებს სკოლებში თადა კლასელებმა უნდა მოუწყონ ბულინგი და მას უნდა უთხრან, რომ შენ ხარ ჯალათის შვილი. წარმოიდგინე რა ზია ლაპარაკი. ეხა აი ამ მარტის დასაწყისში შემდგომ ხდება ეს ყველაფერი, გამოვიდა გივი თარგამაძე, რომელიც წესით ციხეში უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ ადამიანს სისხლში აქვს ხელი გასვლილი და ჩვენ გვახსოვს მისი პირდაპირ მოწოდებები. სულს ამოხდითო და ამოხადეს კიდევაც 7 ნოემბერს, 26 მაისს ადამიანებს თავები გაუჩიჩქეს და მე სახურავებზე შემოალაგეს, ვითომ დენმა დაარტყა იქ რაღაცა მშენებარე ობიექტი. ეს ადამიანი პირდაპირ ამბობს გივი თარგამაძე, რომ პოლიციელებს მიმართა, თქვენო მე ვეღარ გიშველითო, მე ვეღარ გიშველითო ის რომ იცი რა, მე ჩემს მოვალეობას ვასრულებდი, ბანკის ვარდი მაქვს, პოლიციელებს მიმართავს პირდაპირ. სამართალ დამცველს რო ესე ვასაჭირო თავს უტყამდა თავში რო უარეთის ქაღალდები რო ეს როლი სახეში კანცელარიის წინ და ფქვილი რო შეაყარეს პოლიციელებს ხო გვახსოვს. ეს ყველაფერი არის სტრატეგიის ნაწილი. ეს ადამიანები ამით თავიანთ აი ამ ელექტორატს ჯგუფებს, რომელმაც მომავალში კიდე უნდა ისროლოს მოლოტოვის კოქტეილი, უჩენენ იმ განცდას, რომ აგერ ჩვენ პოლიციელებს დღისით ბზისით აი ესე ვექცევით და ეს ყველაფერი გაგვდის, ანუ ხელისუფლება მორხეულია და ხელისუფლება ჩამოიშლება და ჩვენ აი მე დაუბრუნდები ისევ, რატო გაჩნდა ის განცდა, რომ ანტიმაიდანი არის სასიცოცხლოდ აუცილებელი. გარკვევით ითქვა და მე კიდე გავიმეორებ, ანტიმაიდანი არ დაიწყება ამ ქათმების ნებისმიერ რაღაც პოლიტიკურ პერფორმანსზე. პერფორმანსებს ესენი ყოველდღე აწყობენ. ამდენიც უნდა ატარონ. არც ქართული ოცნების დასაცავი ეს არ არის. ეს დაიწყება, აი ზუსტად ვიტყვი რა შემთხვევაში. თუ განვითარდება, როგორც მარტის დასაწყისში იყო, პირდაპირ სროლა მოლოტოვის კოქტეილების, ქვების, ფიზიკური ძალადობა პოლიციაზე, შტურმის სამთავრობო შენობებზე, მტრევა, რეწვა, ბრავი უკრაინაში სახურავებზე სნაიპერები რო შემოსვეს, ანუ თუ აშკარა გახდა, რომ ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალება დაიწყო და თან ხელისუფლება ამის გაკონტროლებას ვერ ახდენს, აი მაშინ დაიწყებს მოქმედებას ანტიმაიდანი. და ანტიმაიდანი, ნუ რა ვიცი, ნუ წარმოუდგენია როგორც ერთი პოლიტიკური პარტია. არა. ეს არის ქართველი ხალხი და თქვენ რო ნახოთ რამხელა აქტივობა, რამდენი ადამიანი მარტო თბილისის კონსერვატიულ მოძრაობის თბილისის ოფისში რა აქტივობა, ამას რეგიონებშიც იგივე ხდება. რამდენი ადამიანი რეკავს და ფიზიკურად რამდენი მოდის და ამ ნაძირებ მას, მე ვახშე, მე პროცენტე რო არის ეს ქართული ხალხის ძარცვით გამდიდრებული ნაძირა, რა ქვია, ხაზარაძის ბანკმა და არა მარტო საქართველოს ბანკმა სანგარიში და ხალხს პირდაპირ აი პენსიონერი მოვიდა ამას წინა, წინათაც იყო აი ივლისის პედარასტების პარადი რო უნდა ჩაგვეშალა, მაშინაც მოვიდა ადამიანი, მოვიდა პენსიონერი, რომელმაც მოიტანა წარმოიდგინე ხა საქართველოს პენსია ავიღეო და ფული მოიტანა, იმიტომ კი არა რომ ვინმე თქვა ჩვენი თვალების ფერი მოწონს და რაღაცა ის მოწონს და ეს მოწონს, ლაპარაკი არის გადარჩენაზე, აქ არ არის ლაპარაკი რომ რაღაცა ხედრიონი და ვიღაც ნაძირები ამბობენ. აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ქვეყანაში არ უნდა განმეორდეს ზუსტად ის, რაც თავის დროზე ხედრიონმა დაატრიალა და ჩვენ აი ამ განცდას, რომ სახელმწიფო ამის თავიდან აცილებას ვერ მოახერხებს, გვიჩენს ის, რომ ქვეყანაში ხდება დანაშაულებები, არ არიან დასჯილები. მარტის დასაწყისში ჩვენ ვიხილეთ საშინელი სანახავი იყო ალმოდებული ადამიანები, გინდა პოლიციელი იყოს, მნიშვნელობა არ აქვს და არავინ არ არის დაჭერილი ერთი ვიღაცა საყურიანი უბედურის გარდა.
Magaz vin da igerebs, e haro, is vigața ubeduri, ahtenda, am cunoscut prins organizația. Egez da, egez sa. Aganda am sa, da, mă lotovi scoctei. Magaz job da sa, tot is sa urianiz arde eci, a trake mai, trai mitoro. Ai vitom, es erticați, es copila, uela peri, am un gudebi, cu ea, nizda, tanarce in turme, cadreb zero, ureb de cuen, da, Andros Americis, el ciganodis. Americii se duce cam odată, stă la paracopsul, ai ruaibli, ai khalhi, ai lisize ruaibli, ai mschunvare, sitcheși, da, și dobiana, tertiro, ragața araperiar, ragața potoliar, ce am avut, hidanda, ragața arabis araperiar, da, și mi-i vidne, nici că Coca-Cola da lies, mi-i tanili, mi-i mati, da, am, este eu, vinci, soc, adrep și ceanda, cu ele da sa ceri i coda, i kmartla vinci da sa ceri i coda, poliție le psoam, da, ez americii se duce, unul se duce, da, hartos, sakartolos, mama vale. Eg, sartot armicus, metarato armicus, semitoro, schrațeidi, sa agașiudis regimba, cu anași, sașinei de bebi, ceai din ame, când Raul sau cu Novani eri, da, cartul s-a hamțit pe ebreuba, atas treurile psihiturii. Cartul eri scherit, imhela borote barat, Mihail s-a acașul, ma, mizan mi martul, ce ți domit chiar, ce ți domat, ce e reba, da, mi-a arta da, upos, cu ecana, ma gram, nu, ego nostru, arata, si că te mă condă, da, uite, cu ecnistui. Mizan mi martul, politicit, rat, Mihail s-a acașul, iz regim, ma cartul, haos, ube dureba, ga ucheta, mi-a armah se îndeba, ce în istorie și cartul eri scherit, amaze, Didida, amaze meti ziani. Ezari, heli supreba, romul mascrat, rispanzel ze. Adamiane bi, aupati ura, atzama, și dobiane mitinge bi arbia, adamiane bi hoca, teritoriul bi ciabara, David Gareci gahida, hola pers, David Anebi, David Gareci gahida, America și Ertepul, maștatebma, Imdros Roca, hola pers, Zuinuarebda, Mihail Zahakashulz, Ucoda, democratie șucura. Da, este nadzir de pe care o gamă de ian, da, organizatorul pe care ian dacă avea bune pe. Ce? Da, e sau, hai să ucem lobi, să argem lobi, nu, magas rocați ei trus. Hut ivris, picebma, eris girseba da ei trus. Edopile bis droșa ce am oxnes. X, a cartul de zero, nu, droșa ahmartes, magis trus. Hut hutit riti ca și gaușues. Vinți pirul instanții, ucan nu ganaceni, moi hada, arac mares da, ucan și abrunes, tremde es bicebi, psiheșiarian, da, este nadzir de pe la paracopendro, ceuen, hel se ucheb lobit, tu argeb lobit. Hel se ucheb lobit, argeb lobit, tu iton, cazzo, girci japarizez da, am, hoștari eps da, am, nadzir de pso, hahuit roșerciat. Sakam si poga da triar, ta nara erthel, erthel chiara. Gavrilovis game, ho, guaxov se haes, meliaro dadi, salian, comicuri imit, rakuia, paho, siaruris manera, kravata, izeti, șerzne pe bigagi, ce te baro. Da, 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 ai ყველა ზე დიდი უბედურება ის არის რომ რაღაცა საზოგადოების ნაწილით ეს ხო ნაძირლები ეგ გასაგები ნაცები ვინც არის აი საზოგადოების ნაწილი რომლებიც აი ნუ ასე თუ ისე ჩვენ ფლანგზე მოიაზრებიან ეს ხალხი ზოგიერთები უმრავლესობა არა რომ თვლიან რომ აი ისეთი ისეთ რა საჭიროა რატო იქნება ეს ანტიმაიდანი რაღაცა ესეთი ნები პროფესორული სახეებით რომ აი რაღაცა იცით აი რა რა გინდა დაპირისპირება გინდა აი რა Poți რა gândi, tu ce gândi, mă interesează, pro, mo, ara, tu ce gândi, tu ce gândi, gero, gata bardes, cheli supleba, ra, arga, e ta ganska de bebi, deputate, ma, guvernatore, ma, ro, ce nu vei mici de bebi, to, im canon soda, ce n-ar da vina, heta, ghete, mi se sahe, canoni, ro, ihile, bodaro, solșili troi, o, ica, halki, gama solida, igive, iuani, șus, da, gariba, șus, ro, aginebda, e, ce n-ar na het, ce n-ar na het, is, Raivli si rov nahet, Ivni si rov nahet, agente biscano, im rov nahet, roheli supleba, echida bezuze, ai ciamog de buliho, is canonic, roar gaetuje, ciamog de buliho, heli supleba, es rov nahet, imito sheikda, ce ciauhede, tu cu toalepsi, nacmozraubar, ogor modio da heli supleba, meti ragai cu șesuli, în parlament, ci ho? Șesuli ari, de? Să ucui halhi, gagamțare bulebi, recaudne, rahte, abare, ben, heli supleba, abare, ben. Da, ce ne roie, su nahet, eha, tu e namusi gag, tu e namus gareț hilebo, tu e nara pristau iara gag, zihar, dacă te ați capune, pe Facebook, halhma, sicutul de tau igațira, tormeti pukti, da, nerceti pukti, rari, hoicit, gamo, uite, coba, ce tot cu a, ai am lidere, bis da ce rau, tu e rogol picrop, desbice, bi, da, sakutari, șvilebi iara gag, dojahe bi iara gag, tu ra, ca i armoxo, scoat, desu. Ispironeba, ispironeba, mara, ședalo cilo, șenga, ukete, ukete, si mașin.
Voi să șero Facebook-ze, imis tavic ara gak Facebook-ze ragaza statusi dațero, mere ro Amerikis viza ar mogsen da Amerikis saeuchos miğebazi ar dagibar. Ran amusit izaxit martla am khalkze ragaza. Da zogierti kide shekmnes ragaza satelitori, vitom ragaza patriotori da ekha kide ragaza zlierdebian satelitori, ragaza gaertianebebi da ragaza vitom eseni ragaza eseni intelektualebi aria gesvit, eseni marto unda ragaza zemodan ilapo. Plankze akhla sasichotskhlot ari ერთობის აუცილებლობა ყველა უნდა გაერთიანდეს და ეგ არ გულისხმობს მაინც ამაინც იმას რომ მოდი ახლა ყველა ანტიმაიდანს ვიღაცა შეიძლება არ შეუერთდეს კი ბატონო არ არის აუცილებელი ვიღაცა თავის აზრი აქვს ვიღაცა შეიძლება სხვა გეგმები კონდეს და ღმერთმა ხელი მოუმართოს ვინც გააკეთებს ჩვენზე უკეთ ქვეყნისთვის ეროვნულ საქმეს მართლა რა ვიცი წარმატებები და ღმერთმა გაუმარჯოს მაგრამ მოდი ერთმანეთს ხელი არ შეუშალოთ მართლა იმიტომ რომ ვიღაცა სახელწოდება არ მოეწონა, ვიღაცას ეს არ მოეწონა, კარგი რა, დალოცვილო. მოდი შენ გააკეთე მართლა, უკეთ გააკეთე და მე შენ გამოქვები. ბაცო, რა უბედურებაა ეს, რომ შენ არაფრის გაკეთება არ გინდა? კი არა და კრიტიკულ მომენტში საერთოდ შეიძლება გაქრე კიდევაც და ზიხარ და იქიდან რაღაცა თხელ-თხელ ფრაზებს ისვრი და რაღაც სიბძნეებს. კიდადათ მე აი რატო ვარ ახლა ამ ტელევიზიაში და საერთოდ რატო მიმყავს მე გადაცემები ობიექტივში რა წელი ვიყავი ალტიფოზეც ვიყავი აქაც ვიყავი რატო მიმყავს იცი მართალი სიტყვა წაშლილი არის კონსერვატიულმა მოძრაობამ აი ჩამოყალიბები თავისი ახლა ბატონი ჯაბა ერთ-ერთი მისი ნათელი სახე ამ ტელევიზიის შექმნა ის რომ აი რაღაცა დრიტა არის სიმართლის რა ეხა არის რაღაცა ტელევიზიები, პიდარასტებიც არიან და კონსერვატორებიც. არის ეგეთ ტელევიზიები, იქითაც არიან, აქითაც. Და ბოდიში რო გამართოს ეხლა ერთი ადგილის თამაში ჩემპიონატი პირველზე ეგენი გავლენ. ხო და მე რო იყოს, აი პირადად მე არ ვარ ჟურნალისტი, არც ვფლი თავ ჟურნალისტად, მე ვარ ადვოკატი და მე ჩემს პროფესია წამართვეს ამათმა, იმიტომ რომ მე ვაკლებ ჩემ პროფესიას, ვაკლებ ჩემ ოჯახს, შემოსავალს, იმიტომ რომ მე აქედან დიდი არაფერი არ ვღებულობ, ჩემი პროფესიიდან ვღებულობ შემოსავალს. იცით რატო რომ მედია დახურულია და მე მინდა რომ რაღაცა სიმართლე უთხრა, მედია რომ გახსნილ იქნება იმავე დღეს წავალ საერთოდ ჟურნალისტიკიდან. იმავე დღეს, იმიტომ რომ მე უკვე მომეწემა საშუალება სტუმრად მივიდე თქვათ იმეჩი, სტუმრად მივიდე, მაგრამ მე რო ვიცი რომ მარტო მე კი არა, ყველა თითეულ კონსერვატიულ შეხედულებს კონი ადამიანს წარტმეული აქვს თავისი აზრის გამოთქმის საშუალებას, აქ რაღაცა ჩვენ პატარა სხივი გავაჩინეთ, აქ ჩვენთან გამოდიან, ალტინფოში გამოდიან. ეხლა წარმოგიდგენია ჩვენ არ იყოს ალტინფო, არ იყოს ეს ტელეკომპანია სეზონი. რას გაიგებთ? ერთი მაინტერესებს, ვისგან გაიგებთ თქვენ? ვისგან გაიგებთ? რას გაიგებთ? იქნება ეს იმედი, სადაც გამოყავთ ესე იგი სოდომისტები, ჩვენ გვებძვიან, ვერ მონახესო, აა უკეთესი, ესე იგი საბძოლი ობიექტი და ჩვენ დაგვიწევთ ბძოლა, რომ ტელეკომპანია სეზონი დახურეთო. ხო და აი უბრალოდ ერთი რამეა ჩვენ მართლა ვინმეს კი არ უებძვით კაცო მაგრამ იმ ანტიმაიდანში მართლა ვინმე კი არ ეკაჩება ეს უბრალოდ სიმბოლურად გაკეთდა შეთავაზება მე რო არე თქვა რომ აი რატო არ დაუძახეთ ხო არის ეგეთი ისიც რატო იქნება გაერთიანდეთ დაუძახეთ აი დაუძახეთ კი ბატონო სხვამ გააკეთოს უკეთესი ხო აქ არჩევანი თქვენ სწორ მაგას გააკეთოს უკეთესი მაგრამ არც უკეთეს რო აკეთებს და მე რო მებძვის ხო და მაგას რაჯობია რომ ნეტა უმებძვი კაცო და რა პოლიტიკურ და ვერ ხედავს გოდია ხალხი ამას გაჩდეს კონსერვატული ძალების სპექტრი შეიქმნას მედია სივრცეში გაჩნდეს ბევრი ისეთი კონსერვატული ეროვნულ პოზიციაზე მდგომი ტელევიზია როგორც არის სეზონი როგორც არის ალტინფო მაგას რაჯობია აქ შიგნი წინააღმდეგობა ეს არის ხალათი კონსერვატულ ფლანგზე ვინც უპირისპირდება ერთი კონსერვატორი მეორე კონსერვატორს ის არის უფრო დიდი მტერი საკუთარი ქვეყნის ვიდრე ლიბერალი. ლიბერალები არიან აი როგორც აი ერთმანეთის თხავს არ დახევენ. კაცო იქ შიგნით იქაც არის მოგეცალ ხენა ერთმანეთს ვერ იტანენ. მაგრამ საქმეზე რომ მიდგება ისინი ერთ მუშტად იკრებიან. იმიტომ რომ მათ იციან რომ ერთობა არის საჭირო და აკეთა მხარეს ჩვენი მთავარი იარაღი რა არის ჩვენ არ გვაქვს არც ფინანსები და მაგით არ წუწუნებთ რაც გვაქვს მადლობა უფალს არ გვყავს არც გარე პრორუსებს გვეძახიან და ერთი რაში გამოიხატება რომ ჩვენ რუსეთი გფარველობს არავინ გარე ძალა კი არა შიგნით საერთოდ არავინ არ გვყავს ფარველი ჩვენ აი ამ ტელევიზიას ალტინფოს აქვს ერთადერთი იარაღი
და საერთოდ ყველა კონსერვატორს აქვს ერთადერთი იერარქი. Და ეს არის ყველაზე ძლავრი იერარქი, რასაც ვერასდროს ვერავინ ვერაფერს ვერ დაუპირისპირებს, ეს არის სიმართლე და ჭეშმარიტება. Rato aru, ჩვენს ეთერებში ისინი არ მოდიან. Rato aru, თქვენთან მოდიან ეთერებში. Ai, ამდენიც არ უნდა დაუძახო. Ხა გიგაბოკერია სიტყვაზე. Ან გიგი უგულავს. Არა, გიგაბოკერიას თავი დავანებოთ, ეგენი ხა მაღაზია. არ მოვა. Ბატონო, გიგაბოკერიას თავი დავანებე, ვითომ რომ რაღაცა ისეთი შეიქმნა, რაღაცა ხოხტები ხალხიდან გამოსული და რაღაცა ისეთი ხალხთან ვითომ ახლოს ყოფი რაღაცა გაერთიანებები, ისინიც რო არ მოდიან? ხო და, აი, მაღაზი. Იმას თავი დავანებოთ. Rato არ მოდიან. Იმიტომ რომ ჩვენ კაცო რა ვიკბინებით და შევჭამთ და დავხოცავთ და ან ვინმეზე ჭკვიანები ვართ და ვინმეზე მეტი წიგნი მაქვს წაკითხული და რაღაცა არა მარტივი რამეა მან იცის რომ მას არ აქვს სიმართლე შესაბამისად ის ვერ დაждდება და დისკუსიაში ჯანსაღ დისკუსიაში ვერ შევა კონსერვატორთან რომლის პოზიციაც არის ჭეშმარიტი და ლოგიკური იცის რომ ყოველთვის წააგებს უცნიათ კიდევაც და ყოველთვის მათთვის ეს ყველაფერი კრახი სრულდება. ამიტომ ერთადერთი გზა რჩებათ. ირაციონალური, ქათმური კრიახი. აი რაც გვარამია მკო თავის დროზე, ფაქტები კი არა, აღქმები, აღქმებით დაამუშავონ ადამიანები, ტყუილებით, სიცრუით და ეს კიდე თუ არა მეორე ადამიანების გონებაში ილექება. ისინი არ მოდიან. აი მაგალითად ჩვენზე, მაგალითად ჩვენ დაგვაბრალეს რომ ჩვენ ვართ ლაშქარავას პრერები. არის კადრები, სადაც ჩანს რომ ეს ადამიანი არის ნარკოტიკული ზედოზირების ქვეშ, იმდენად რომ ფეხზე ვერ დგას. Და გაიპარა მერე უბედურება, ტრაგედია, მაგრამ ეს ხო ჩვენ დაგვაბრალეს. ჩვენგან გამოიშვირეს თითი და დღემდე პარლამენტში როზიან ეს მევახშის პარტიის წევრები, კოლექტიური ნაცსექტა, მისი განაყოფები და გამონადენები, იქ როცა მინისტრი მიდის, ყოველთვის ერთ შეკითხვა არის ხოლმე, ლაშქარავას კვერები არ არიან დასჯილები, ეს გვამით მოვაჭრე ნაძირნები, ესენი. 26 მაისს რო ადამიანები დახოცეს, სახურავებზე რო შემოალაგეს, მაგათი მკვლელები დასჯილები არიან, პიჯაკების და რაღაც ნიფხვების და ტრუსიკების საქმეზე რო არის, ეხა სააკაშვილი და ციხეშიც არ არის, ორპალატიან იმაშია, ლუქში. მაგ საქმეზე არ უნდა იყოს გასამართლებული? დავით გარეჯი რო გაყიდა, პირდაპირ რო მიყიდა აზერბაიჯანს და მაგაში ფული რო აიღო და მაგ ფულით რო აფინანსებს ეხა საქართველოში კიდე ბოროტებას, როგორც მინიმუმ სამ ბოროტებას ეს კეზერაშვილის ბორდელვიზიების სახით. Ეგ არ უნდა იყოს გამოძიებული? Არც ერთი ეს შეკითხვა დღევანდელმა და სხვადასხვაგვარად მე მიკვირს ხელისუფლებისაც. ისინი ხადი ეხა არ დასვამენ მაგ შეკითხვას. ხელისუფლებაც არ სვამს მაგ შეკითხვას. Არა, ჯერ თქვენი ტელეკომპანიის ჟურნალისტი თათია გაბრეჩიძეზე მოხდა თავდასხმა, სიცოცხლის მოსპობის მუქარა, ასევე თქვენთან მოხდა უამრავჯერ შემოჭრის მცდელობა. ასევე მოხდა კონსერვატიულ მოძრაობის წარმომადგენლებზე, ოფისებზე თავდასხმები. მე მაინტერესებს ერთი, რატო ერთი ადამიანი არ დაშჯილა ამის გამო? ერთი ადამიანი საერთოდ არც დაკითხულა, ვერ გავიგე. ესე იგი რა უნდათ, რომ ეს მე ლაპარაკობენ, რომ აი ჩვენც ეგ პრობლემა აქვს, რომ არ მოდის ხალხი აი ამ პოლიტიკაში. ვინ მოვა აი პოლიტიკაში? ვინ შემოვა პოლიტიკაში, როდესაც აი ხალხი გამოჩნდა, წესიერი ხალხი, აგერ ამ პარტიის სახით, და მე ამ ხალხს ასე სვრიან ნაგავში, სიბინძურეში, ყველაფერ ჭაობში სვრიან და მიდის ბულინგი მათი და კაცეშვილი პასუხს არავინ არაგებს. ეგა ფიქრობს ადამიანი, კაცო, შევიდი ამ პოლიტიკაში, ხვალ იგივე დღეში აღმოჩნდები, ზოგს ნათესავი ყავს, ზოგს ახლობელი ყავს, ზოგს ცოლშვილი ყავს. ეგა რო კითხულობ ამ სოციალურ ქსელებში გული აგერევა, ეს ბოდიში ჰიპოტენტები თავი რო არ აქვთ მარტო და ერთადერთი რაღაცა ბოდიში ორგიას და აღზნებადობას იწვევენ ვიღაცას რომ ფეისბუქზე შეაგინებენ. იმის თავიც არ აქვს რამე გააკეთონ. და რაღაცა და ამაზეც არავინ მომკითხავი არ არის და რო სოციალურ ქსელში ვიღაცამ რო რაღაცა კონსერვატორმა ვიღაცა ნაციონალს ან ამ LGBT წარმომადგენელს რაღაცა შეურაცხყოფა მიაყენოს, გაცილებული იქნება და ვიცით რომ მიიღეს კიდევაც რამდენჯერმე ესეთი გადაწყვეტილება ები რომ გამოიწვიეს ადამიანები, ახლა აი 5 ივლისსაც რაც მოხდა, ხო? იქ რო ვიღაცები დაიჭირეს, იმ რატო დაიჭირეს ახლა? მე ვიყავი ამ პროცესებში. გამოიწვიეს ხალხი ახლა, როცა გაგინებენ, გლაძღავენ, შეურაცხყოფას გაყენებენ, გეხებიან, რა უნდა ქნა? თვითონაც ხო აღმოჩნდნენ ამ მდგომარეს. იგივე სასულიერო პირების მიმართ. რა თქმა უნდა. კი, ახლა ნუ კაი იქნებოდა, რომ
ჯობია ხოლმე რომ ასეთ ვითარებაში თავი შევიკავოთ და ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ ქვეყანაში ეროვნული ეროვნულად აზროვნება პრაქტიკულად დასჯადია და კრიმინალიზებულია კონსერვატული შეხედულებები. მაგრამ მე მესმის იმ ადამიანის, რომელიც თავს ვერ იკავებს. მაგალითად, ეგერთი პედარასტი დარბოდა ხოლმე ხა ეს ბოლო პერიოდი არ ჩანს პარლამენტის წინ აღმართულ ჯვართან მიდიოდა ხოლმე პერიოდულად და იქ იმანჭებოდა და რაღაცა ვიდეოებს წერდა რომ ამას მოუხსნით, წავაქცევთ, მოგრიჯავთ და ასე შე როგორი მოსათმენია ხა ეს ვიღაცა პედარასტი რომ მეორე დღეს ქუჩაში შეხვდეს. წინა დღეს რომ საქართველო არის ის ქვეყანა რომლის მთავარი ღირებულებაც არის სარწმუნოება და ჩვენი მთავარი იდენტობა, იდენტობის მთავარი ასე ვთქვათ ფუნდამენტი არის ჩვენი სარწმუნოება. სარწმუნოებისთვის მეთორმეტე საუკუნეში, მეცამეტე საუკუნეში ქართველმა ხალხმა 100,000-მა მოწამემ თავი გაწირა და მთქარი წითლად შეიღება. და დღეს ქვეყანაში ამ ყველაფრის შეურაცხყოფა არის გამოცხადებული გამოხატვის თავისუფლებად. არ შეიძლება, უბრალოდ ეს აი როგორ რაღაცა იცი ხა ჩვენ თუ დაუშვით, ეხლა დგება გადამწყვეტი მომენტი სინამდვილეში. ევრომაიდანი მზადდება. ეს ნურავის ნუგორნია რომ ეხა რადგან უკრაინის საკითხი ჩაიხსნა და ახლო აღმოსავლეთში გადაინაცვლა ყურადღება მაქ რაღაცა გადაიდო. არაფერი არ გადაიდო. არა, რა ინტერესებს, იცი კანდიდატის სტატუსი რომ მოგცენ, ეხა დღეს კალაძემ თქვა. ხო, აი კალაძემ თქვა რომ უეჭველი ვიციო რომ 100%-იანი მოგცემენ იმას. აი მაგენი თავის დროზეც მასე ფიქრობდნენ, მაგრამ იქვე დაცინა კალაძემ. ხო, აი თქვა ხო არის შეიძლება მართლა მისცენ, ხო, აი რაღაცა ხო არის მაგის პროცენტული შანსი რომ მისცენ. აი რომ მისცენ ეს კანდიდატ მე რა გეგმა არის? მაგათ სტატუსის მონიჭება, რა თქმა უნდა, მაგ მოხდს დააგდებს, ანუ ეს შანსები, რომ ოპოზიცია მაგ ხალხი დამოხდოს, შემცირდება, მაგრამ კანდიდატის სტატუსი, ჩვენ ადრე ვისაუბრეთ ამაზე, კანდიდატის სტატუსის მონიჭება არავითარ შემთხვევაში არ მოხდება ისეთ პოლიტიკურ ნოტაზე დასავლეთის მხრიდან, რომ მაგით ქართულ ოცნებას პოლიტიკური ქულების დაწერის. არა, ნუ ეგ პირდაპირ იქნება, ეგ რა თქმა უნდა, თქვენ კაცო, იმიტომ კი არ მოგეცით, რომ ამას იმსახურებთ. თქვენ ამით მოგეცით შანსი რეალურად. ეხა თქვენ ხო ეკი ეს ხელისუფლება უნდა მოიშოროთ. მაგრამ იმ ნებათაღელვას მაინც დაჩააცხრობს, იმიტომ რომ სტატუსს არ გაძლევენ უკვე სხვა რეალობაა, სტატუსს გაძლევენ თქვენ ნაგვებო არაფერ ხო შეიძლება ბავშვოთ გავიწერ არ ხარ ღირსი, მაგრამ აჰა კონდეს დაგიწერ ხუთიან საგერ. ბატონ ნიკოლს მე არ მგონია რომ სტატუსის არ მოცემის შემთხვევაში ციკიდან რა ტექსტი არ უნდა იყოს მაგაზე ქართველი ხალხი ავარდება. ანუ ეგ არ არის ისეთი საკითხი რომ არა ეგ ხო მაგ თქვა უნდა მაინც არ მოაწყობენ რევოლუციას. ხი მუხდება რაზე? ისეთ რაღაცაზე, რაცაც ადამიანი გრძნობს საკუთარ თავზე. ანუ არ მოგწეს ეხა სტატუსი, კალაძემ სხვათაშორის იქ თქვა, რომ ჩვენო 100% დარწმუნებული ვართ, რომ მოგცემენო, მაგრამ ან მოდი ეგ კონტექსტიდან რო არ ამოგვიგრძოთ, ზუსტად როგორ თქვა, 100% დარწმუნებული ვართ, ანუ დარწმუნებული იმიტომ არა, ჩვენ ყველაფერი შევასრულეთ. 100% ვარ დარწმუნებული იმ შემთხვევაში თუ სამართლიანი გადაწყვეტილება იქნება. მაგრამ ის უშვებს იმასაც, რომ შეიძლება იყოს უსამართლო გადაწყვეტილებაც ისევე როგორც აი მოლდოვას და უკრაინას რომ იცეს და ჩვენ რომ არ მოგწეს და მასეთ შემთხვევაშიო ხელისუფლება ნახე გამოსავალს რაში ხედავს კალაძემ თქვა რომ ხალხს მე ავუხსნითო სინამდვილეში რა ხდებაო ბიჭო. არაფერი პირადული დიდი პატივისცემა ჩემგან დედაქალაქის მერს და საერთოდ პიროვნულად არავის მერ არაფერი ნეგატივი არ გვაქვს კაცო აქ პიროვნებებზე არ ელაპარაკი, მაგრამ ბიჭო რო არ მოგცემენ და ქუჩაში რო გამოგიყვანენ ამ მოლოტოვის კოქტეილებით შეიარაღებულ ხალხს და იქიდან თან ეხა ამერიკის ელჩია ჩამოყვანილი ის ქალი ახალი სისხლი და ახალი ენერგია ჩამოვიდა რო ყველა ერთად რო შემოგიტევს და აქ ქვეყანაში არეულობის საფრთხე მე რო ვარ და ეხავე აუხსენი საზოგადოებას რომ ეს არაფერი არ არის კაცო ეს არის ფარატინა ქაღალდი აგერ მიცეს მოლდოვას, მიცეს უკრაინას და რომელმა რა მიიღო. დედა ეტირა, რასაც ქვია, უკრაინა უკვე პრაქტიკულად აღარ არის ეს ქვეყანა, დაივიწყეს. 40 მილიონიანი ქვეყანა მოსახლეობით გაანახევრეს. ტერიტორია სამი საქართველოს ხელ ტერიტორია დააკარგვინეს. ეკონომიკურად უკრაინა დაამსგავსეს, აი წარმოიდგინე ადამიანი, რომლის ყველა ორგანო არის ცხობილებიდან გამოსული და არის მიერთებული ჟანგბიმაზე, ხელოვნურ სუნთქვაზე. აი ეგ არის და ზუკა გამოურთე ხელოვნური სუნთქვა და დამთავრებულია. შეგვიძლია იმის, რა ქვია, სარიტუალო სახლში დარეკო პირდაპირ. აღარაფერი აღარ ჩება. 40 მილიონიანი ქვეყანა რომელიც იყო პოსტსაბჭოთა სივრცის მოწინავე ეკონომიკა, ყველაზე მძლავრი ინდუსტრიით, სამხედრო მრეწველობით, რავი, ავტობუსებს და ტანკებს აკეთებდა. დღეს გახდა ქვეყანა, რომელსაც
არანაირი შანსი არ აქვს მომავალში შედგეს როგორც სახელმწიფო. რა უნდა გამო და ერთ დღეში ჩახსნეს უკრაინა. ხო ხო დააცხებინეს ომი იმიმედით რომ შენ ეზიარები მერე ევროპულ უკრაინა ჩვენზე ბევრად უფრო ევროპაა. უკრაინა პირდაპირ ესაზღვრება ევროკავშირს. გეოპოლიტიკურად ევროპაა. ყველანაირად ჩვენზე მეტი ევროპაა და აგერ რა უქნეს ამ ქვეყანას. აღარაფერი აღარ დატოვეს და დაივიწყეს უსინდისოდ. წარმოიდგინე, ეხლა უკრაინისთვის განკუთვნილი ჭურვები მიცეს ისრაელს. გეგონება უკრაინა უკვე მოსკოვია იყო და ჭურვები აღარ ჭირდება. ხო და ამ დროს შენ რო ამბობ რო მე მერე აუხსნი კაცო, აქ რო რევოლუცია დაიწყება და დედა რო აღარ ეყოლება ქვეყანას, მერე დავიწყებ ახსნას. თუ რატო არ უნდა აუჯანყდეთ? ბიჭო, ეხავე აუხსენი, რომ მაგაზე აჯანყება კი არა, საერთოდ გატოკებაც არ ღირს, იმიტომ რომ არაფერი არ არის და სასწორის მეორე მხარეს დევს შენი ქვეყანა, რომელიც უკრაინაში არსებული დანაკარგების მასშტაბებს თუ გავითვალისწინებთ, ისე შეიძლება გაქრეს, რომ საერთოდ აი BBC და CNN და ეს სამყარო მედია საშუალებები შეიძლება სადღაც მეოთხე ბლოკში ახსენონ, რომ საქართველოში რა უბედურება მოხდა და გაქრა პრაქტიკულად ეს ქვეყანა. აი ეს დევს სასწორზე. მე მიკვირს, რომ ვიღაცები როგორ ვერაცნობიერებენ ამ საფრთხეს. ვიღაცეები, რომ მე არ მინდა დავიჯერო, რომ იგივე ჩვენს ფლანგზე ვიღაცეები მოღალატეები არიან. არ მინდა ეგ დავიჯერო და საერთოდ არ მიყვარს ეს შეთქმულების თეორიები, ხოლმე ვაბრალებ ხოლმე ვიღაცა რაღაცას შეცდომას უშვებს, არასწორად აფასებს, სიამდვილეში ეს არ უნდა. მაგრამ დღეს როგორ შეიძლება ადამიანი ვერ ხვდებოდეს იმას, რომ საქართველო იმყოფება სასიცოცხლო საფრთხის წინაშე. დღეს ქვეყანა იმყოფება ჩვენ კიდე რევოლუციას და გადატრიალებას კი ვერ გადავიტანთ. დამთავრდება კაცო რა გადაწერ და ისედაც რა ეხა ჩვენ აგრო მოვდიოდით თბილისიდან, აი მე არც ვიცოდი და აგერ ნიკოლოზი მიჩვენებდა რომ არის მონაკვეთები სადღაც სადაც ეს მათუხლართები არის სულ რამდენიმე ასეულ მეტრში ჩვენი ქვეყნის სიღრმეში შემოწეული და ამ დროს აქ ვიღაცა გეუბნება რომ შენი საგარეო პოლიტიკის წარმატებულობა მისი განსაზღვრელი კოეფიციენტი უნდა იყოს თუ რამდენად გაღიზიანებულები არიან შენი პოლიტიკით რუსეთში. ის კი არა რომ დაალაგო, რაც უფრო ნეგატივი მოდის. პუტინი თუ იტყვის რომ საქართველოს ატომური ბომბი უნდა დავარტყა, აი მაშინ უნდა დაუკრათ ტაში ხელისუფლებას და მშვიდობა. ეხა ჩვენ ხო გვახსოვს ეს ნაძირალა ქალი რო არის, ეს ხოშტარია თვითონ რო სიამოვნებით ყოველთვე ერიცხება რუბლები და პრობლემა არ არის. შარშან წინა საახალწლო ლოზუნგი რო იყო მერიის, ახა კალაპ მშვიდობით სავსე ქალაქი, მშვიდობა ერია მოკლედ ამ ფორმულირებაში, ეს რუსული სლოგანიაო. ანუ მშვიდობა საქართველოში, რომ მშვიდობა იყოს, ეს არის თურმე რუსული სლოგანი. და დასავლური სლოგანი რა არის? მეორე ფრონტი? და უკრაინა? აი ეგ არის და მე მიკვირს, როცა ესე ხელის გულზედებს ყველაფერი და ეს პროცესები ესეთი ხილულია, ვიღაცეები ამას ვერ ხედავენ და ამბობენ, რომ რაღაც აი ერთი რამეა, ეხა იცით რა არის? აი ჩვენ ეხა როდესაც აი ამ ყველაფერს უყურებთ, აქ პრაგმატული აზროვნების ადამიანი ყოველთვის გამოდის სახელმწიფოებრივი პოზიციიდან, მაგრამ ეს ხალხი კიდევ ერთხელ მეორე, თქვენ თხოვთ ამ ხალხს იმ იფიქრონ ისე, როგორც უნდა იფიქროს პატრიოტმა ადამიანმა და ესენი ფიქრობენ არა იმ კუთხით, ქვეყანა საჭირდება, ესენი ფიქრობენ რა ჭირდება ამერიკას, რა ჭირდება დასავლეს. ესენი ლომჯარი, ხო, ლომჯარია, ხო გამოვიდა კაცო, სირცხვილი არისო, რომ თავზე ბომბები არ გვეცემაო. იმიტომ რომ ეს მისცა ეს მესიჯი ამერიკამ, რომ შენ იქნები წარმატებული, თუ უკრაინის მსგავსად ნანგრევებში აღმოჩდები. შეთვის წარმატება იქნება, შენი პრეზიდენტი გავა იქ კონგრესში, მივა სენატში და მერე ესე იგი იქნება სამაგიეროდ ქვეყანა იავარქნილი. ეხლა აგერ აი ზელენსკი, როგორ ესე იგი მართლა აი ბედის ირონია, კაცი ებრაელი, კაცი ისრაელში არ შეუშვეს. საკუთარ ერმა უარი თქვა, ესე იგი ებრაელმა ერმა თქვა ებრაელ კაცზე, იმიტომ რომ აი ღამურა, ღამურას პროტოტიპი, არც იმათ უნდათ, არც ამათ უნდათ, ბოლოს ესე იგი კი ვიცით როგორ დაასრულებს, როგორ სააკაშვილი დაასრულებს, ისე ვერ დაასრულებს. სააკაშვილი კიდე მაგასთან შედარებით სანატორიუმშია. სააკაშვილის კიდე იმდხელა ბოროტება, აი იმდენი არ გაუკეთებია სისაძაგლე, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ მოასწრო, ქართველმა ხალხმა არ მისცა საშუალება. ამა გაანადგურა ერი და ჩვენ კიდე გამოგლიჯეთ ამ ეს ქვეყანა, თორე სააკაშვილიც იგივეს გააკეთებდა და ზელენსკი დაამთავრებს ისე როგორც დაამთავრა მაგალითად დუჩემ იტალიის დიქტატორმა.
ის დაამთავრებს როგორც ჩაუშესკუ და როგორც ხვები. ცოცხალი ვერ გაუს, ვერ გაასწრებს ამ პროცესზე. იმიტომ რომ წარმოგიდგენიათ ხალხო რა ხდება უკრაინაში, ესე იგი უკრაინა აღარ არსებობს, გენოფონდი დაიწრიტა, ტერიტორიები დაიკარგა და კიდე რაც აქვს დარჩენილი იმასაც დაკარგავენ. ბატონ ნიკოლოზ, უკრაინას რა დანაკარგებიც ახლა აქვს, ნუ 600 დღეზე მეტი გავიდა, რაც ომი მიმდინარეობს. უკრაინას ახლა რა დანაკარგებიც აქვს? სამჯერ დაიტევს საქართველოს. Მოსახლეობით კიდე უფრო მეტჯერ, დაახლოებით 7ჯერ. მე მარტო გარდაცვლილებს არ გულისხმობ, ქვეყნიდან გასულებსაც გულისხმობ და დასახიჭრებული, დაინვალიდებული ასეულათასობით ადამიანია. აი წარმოდგენაც არ მინდა ეს ყველაფერი, აი ეს რომ ავიღოთ და რომ შევადაროთ, ეხა საქართველო რო 24 თებერვალს ამათი ოცნება როგორც იყო, ეგ რო ამხდარიყო და მან ჩართულიყო, ჩვენ ეხა დიდი ხნის დავიწყებული ვიქნებოდით. Danilov ეხლა ცხოვრაპარაკობს საგან. Danilov-მა ერთ-ერთი ბოლო ბოსბლოვა და თქვენ რომ ეხლა გაქვს შანსი. აი მაგითო ვამბობ რომ ეს გეგმები კი არ იცვლება. Ну რა ვიცი, წარმოუდგენია რომ დასავლეთის გავლენები აქ შესუსტდა, ეს იმას ნიშნავს რომ საფრთხემ გადაიარა. ჩვენ არ უნდა მოვდუნდეთ. 2012 წელს როცა ხელისუფლება ავირჩიეთ ორი დაპირებით, სამართლიანობა, რუსეთთან ურთიერთობის დალაგება. მე მახსოვს ოცნების უმრავლესობის მაშინდელ დეპუტატებს, ეხა ისინი აღარ არიან უკვე პარლამენტში. კაი ხალხია პიროვნულად არავისთან არაფერი, ალბათ გვისმენენ და დიდი პატივისცემა ჩემგან. როცა ვეკითხებოდი რომ კოაბიტაცია ეს სიტყვა გაჩნდა და ყველას გაგვიკვირდა კაცო რას ქვია კოაბიტაცია, ცოტა ისეთი ტერმინია სამართლიანობა რას ველოდებით და რა კოაბიტაცია, მე მე გავიგეთ თურმე რომ თანაცხოვრებაზე იყო ლაპარაკი, მე ყველაფერი გასაგები გახდა და საქართველოსში პოლიტიკურმა ნიჰილიზმმა დაისადგურა. სრულიად ლოგიკურად. როცა ვეკითხებოდი რომ როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ ატმოსფეროში ნაციონალური მოძრაობის მომავალი? წესით ნაციონალურმა მოძრაობამ არა მარტო საქართველოს დამართა უბედურება, როგორც პოლიტიკურმა პარტიამ პოლიტიკური კანონზომიერებიდან გამომდინარე საკუთარ თავს საკონტროლო გასწრება გაუკეთა. წესით, ყველა ნორმალური, ყველა ლოგიკით ეს პარტია ხა პოლიტიკურად მკვდარი უნდა იყოს, მაგრამ თურმე წარმოვიდგინეთ შესაძლებელი ყოფილა ესეთი პოლიტიკურად საკუთარი თავი რო საკუთარი თავი რო განეგმირა ესეთი პარტიის გაცოცხლებაც თურმე შესაძლებელი ყოფილა. და ჩვენ დღეს ვხედავთ აი ამ პოლიტიკური ვირუსის რეციდივებს. ისევ განვითარდა, ისევ გაიდგა ფეხი ქართულ ეროვნულ ორგანოებში და დღეს დამოკრეს მახვილივი ჩვენს თავზე კიდია ნაციონალური მოძრაობა როგორც გადატრიალების და მეორე უფრო დიდი საფრთხე. აქ ორ საფრთხეზეა ლაპარაკი, ერთი შიდა რევანში და მიხეილ ზააკაშვილი ხა იქ გაბოროტე, მისი ბოროტების მუხტი აი როგორც აი დინამიტი რო ფეთქდება დახურულ სივრცეში და რაც უფრო პატარა სივრცეა და რაც უფრო მეტია წნევის წინა მით უფრო მე აი ის ეხა იბოღმება და იბოღმება იმ სანატორიუმში სადაც ცივნიავს არაკარებინ. სააკაშვილი ნანობს ერთადერთ რამეს რომ რატო დაუშვა თეორიული შანსი თუნდაც რომ მისთვის ვინმე ძალაუფლება წაერთმია. მათი დაბრუნება იქნება ორი ფრონტი, ერთი შიგნით ხოცვა ჟრეტვა ყველა ეროვნულად მოაზროვნე ადამიანის და მე უკვე მეორე ფონდში არ არის ხა ამ ფლანგზე, ანუ მე რას ვიძახი ვინც აი ლიდერის ფუნქციებით არის აღჭურვილი. რა თქმა უნდა კონსერვატიული შეხედულების მქონე ადამიანები ბევრია, მაგრამ მე ვამბობ ლიდერებზე. დღეს ვინც აი გაბედა და დაუპირისპირდა დასავლეთის აგენტურა თითებზე ჩამოითვლი ხო? არ არის ბევრი. ჩვენ ვართ ჩვენ ვინც აი გამოვდივართ და აუპირისპირდებით აი ამ მახინას. ვინ ვართ? ვართ აი ხლა არ მინდა გვარსახელების დასახელება, იმიტომ რომ მერე ბევრს გული დაწყდება. ვართ თითებზე ჩამოსათვლელი ხალხიდან. ამის გაკეთება რომ გაანეიტრალებენ ამ შემადგენლობას და მერე უკვე იმ ხალხსაც ეხლა ეტყვიან, ეხლა თქვენ ან აზზე მოხვალთ, ან არა და გაიზიარებთ იმადებს ვინც გავსრისეთ. და გასრისავენ კიდევაზეთ, ამთავრდება ამით. ეს საბოლოო დარტყმა იქნება. ჩვენ პირველ ეტაპს გაუძელით 2003 წელს, როცა დაგვიდგეს სპექტაკლი სახელწოდებით ვარდების რევოლუცია, აქ დაიწყო დიდი სოციალური ექსპერიმენტი ძირეულად. აი სააკაშვილის ფრაზები რომ ამოიღოთ, მას ტრაბახი უყვარს ეხა, რომ კითხო იულიუს კეისარია. ხო და სახელმწიფოს დამფუძნებელი გონია საკუთარი თავი და ყველაზე ხშირად ატრიალებდა, აი რამხელა ცვლილება მოხდა მენტალიტეტში. უფროსი თაობა ჩარეცხა, დაიწყო ახალი თაობის, ახალი ცნობიერების პირობითად ქართველის ფორმირება და ნუ ამან დიდი
განათლების სისტემა მან ცხადია შემთხვევით არ მოიღო მიზანში. Mainz amas gauzlo საქართველოს 2012 წელს ეს დამთავრდა, იმიტომ რომ იყო სხვა თაობაც მანამდე და რაღაცა სოციალურმა ინერციამ Mainz თავისი ქნა. ეხა აი ამდენი წლის მერე, რამდენია? 11 წელი 2012-დან. ეს მეორე ტალღა თუ მოbrunდა, საერთოდ მე ექიმი არა ვარ, მაგრამ ნუ აი მედიკოსები დამეთანხმებიან, რომ დაავადების რეციდივი ყოველთვის უფრო საშიშია, ანუ მოტრიალებული დაავადება, ანუ ერთდროს რაღაც პორტალებით კორდიფიკაცია ჩაახშეს, მაგრამ ნუ მერე რო ისევ რაღაც ადამიანმა არ მიაქცია ყურადღება და დაავადებამ ისევ იმძლავრა. რეჟიმსაც ეგ ახასიათებს. ამათი მობრუნება, ანუ მეორე ტალღა ნაც რეჟიმის საქართველოში და ეს აღარ დატოვებს უკვე თეორიულ შანსს, რომ ეს 9 წელი ვებძოდით მაინც და იყო აქციები და ქართულ ხალხს სიცხე აღარ იქნება, იმიტომ რომ გადატეხილია. რა თქმა უნდა, მათ ახლა ჯერ კიდე აი ეს ხალხი ვიწავდა, ბატონო ჯობა, ეხა ერთი რამე არის სათქმელი, მოდი რა გულზე ხელი დავიდოთ. ქართველი კაცი საერთოდ ვერ ეგუება უსამართლობას, თორე გაჭირვებას ქართველი კაცი მოითმენს გაჭირვებას, მაგრამ აი უსამართლობას ვერ შეეგუება. ეხა აი სააკაშვილის ხელისუფლების დროს ხალხი რამ გამოიყვანა? უსამართლობამ გამოიყვანა და არა შიმშილმა, თორე გაჭირვება უფრო ადრე შევარდაძის დროს იყო, კაცო, ლამპის შუქზე იყო ხალხი და არც საჭმელი იყო, არც ასმელი, მაგრამ ასე თუ ისე მაშინ გაძლო ქართველმა ხალხმა, მაგრამ სააკაშვილის დროს უსამართლობამ გამოიყვანა ხალხი და უსამართლობის გამო წავიდა ემიგრაციაში ხალხი. თქვენ რა გონიათ ეხლა იქ ევროპაში და იმ ამერიკაში? ეხლა რა აი იქ ეხლა განსაკუთრებით ისეთი კრიზისია, რომ არაფერი აღარ არის იმ ევროპაში. ეხლა შეიძლება საქართველოში უფრო მეტი იშოვო კაცმა, იმიტომ რომ იქ შეიძლება საჭმლის ფული იშოვო. ევროპაში, თვითონ ევროპაშია კრიზისი. მაგრამ ვერ შეეგუა ეს ხალხი ამ სააკაშვილის შემდგომ კიდევ ისევ ამ ნაცების ყურებას. ჩვენ ხო ხედავთ, ეს პორტირებული ნაცები არიან ყველგან კიდე რა. Da, dacinua e საზოგადოების და ამიტომ აი რო რამე მოხდეს და სააკაშვილის მაგვარი რაღაც არსება მოვიდეს. შეიძლება სააკაშვილი არ იყოს და თქვა ჩიბურდანიზე იყოს და იგივე მენტალობის ადამიანი იყოს. რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენ სააკაშვილს კი არ ვებძოდით. ჩვენ ვებძოდით რეჟიმს. თორე პიროვნების მიმართ კი არ ქონდა, კაცო, ეხლა ეს გიჟი იყო, გასაგებია, მაგრამ ეს იყო თვითონ რეჟიმით დამყარებული კონვერულ სისტემაზე, ესე იგი ძალადობაზე. ეხლა აი პროკურატურები როგორ მუშაობდნენ? მე ვიყავი ამ პროკურატურაში, დავწერე განცხადება ჩემი ნები და წამოვიდი. სოციალისტური შეჯიბრება იყო, ვინ უფრო მეტ კაც დაიჭერდა, ვინ უფრო მეტ გაატყავებდა. ადრე რო იყო, ხო იცი, ის 27 წელი, ესე იგი ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს, ვინ უფრო მეტ დასახურეთ სიას გააგზავნი და კრემში. და ეს იჟოვი და იაგოდაც იმიტომ დაწინაურდნენ, რომ ვინ დაწინაურდა სააკაშვილის პერიოდში ძალოვნებში. აი მოდი გავიხსენოთ. ვინც ხო მეტად გამოიჭერდა? კაცი, რომელიც გამოიძახე სპეციალურად სერგო თეთრაძის საწამებლად, იმიტომ რომ ის წამების მეთოდები, ეს ადამიანი აი ჩხალი გენიოსი იყო, მაგ თვალსაზრისით ისეთ მეთოდებს იგონებდა, რომ მეგის ქარდავა ცნობილი იყო, რომ წამების мама. კაცი, რომელიც გამოიძახეს იმისთვის, რომ სერგო თეთრაძე გმირი ვერ გატეხეს ეს ადამიანი ვერაფრით, ამ ნაძირნებმა იმისთვის, რომ სააკაშვილის ის ჩასვრა 2008-ში სხვისთვის დაებრალებინათ, მოიგამოცხადეს ეგრეთ წოდებულ კუდიანებზე ნადირობა და ნუ სამხედრო მაღალჩინოსნებზე მოინდომეს გადატეხვა და სერგო თეთრაძე ცნობილია ხა, რომ დაუდეს ყალბი ჩვენება, თურმე ეს არის მოღალატე. რა თქმა უნდა, ეხა ეს ადამიანი მთელი ცხოვრება მიუძღვნა სამშობლოს, იყო პატრიოტი ადამიანი და ცხადია ამას არ მოაწერა ხელი, წამებით მოკლეს. სააკაშვილის რეჟიმის პერიოდში ვინ დაწინაურდა აი ძალოვნებში? მეგის ქარდავა, ძმები ახალაიები და კიდე რავი, რომ რამდენი შეიძლება ჩამოვთვალოთ ის ვაკის ტოპურია, ტოპურიძე ის კიდე ბუტარობაქიძის საქმეში რო იყო, დამოვიწყე ფირცხალავა თუ გვარი დამოვიწყე, ანუ ჯალათები პირდაპირ დაწინაურების კრიტერიუმი იყო, რაც უფრო სასტიკი და რაც უფრო ასე ვთქვათ ადამიანში რაც უფრო ავადმყოფური ბუნება იყო, რაც უფრო მეტად აწამებდი, მოკლავდი, არ დაინდობდი. აი ეს იყო სააკაშვილის პერიოდში და ესეთი სისტემა შექმნა. სააკაშვილმა რომ ამბობენ, რომ პოლიციური ის შექმნაო, არანაირი პოლიციური, კაცო, ძალოვან უწყებებს არ უნდა დავაკნინოთ და შეურაცხყოფა. მან შექმნა ავადმყოფური სისტემა.
Წესრიგი კი არ შექმნა. Მან შექმნა ადამიანის რიგითი პატრული, თუ კი რიგითი პატრული თუ არ ძალადობდა, მაშინ შეიძლება სიტყვაზე რიგითი პატრული არისო იქ გახვეული იმაში თუ არ გავითვალისწინებ რა ცალკეულ შემთხვევას იგივე ბუტარობაქიძესთან დაკავშირებით, როდესაც პატრულის თანამშრომლებმა ჩაიდინეს მართლა ეს უმსგავსოება და დახვრიტეს იქ ბუტარობაქიძე. Რო არ ეხა დაბალ გოლშიო ჩვენო მოვსვეთ კორუფციო. კი ბატონო, შეიძლება დაბალ გოლში რაღაც არისო იქ, მაგრამ მაღალ გოლში იყო სამაგიერო. ერაშვილი, როგორც იყო მარხოვა. Რაც თავდაცვის ბიუჯეტი თავისი მათ. იგი უგულავა 52 მილიონი რომ მოიპარა და ხახვევით რო შერჩა და ეხა გასიებული რო აქვს თავი, იმდენი ქონება იმასაკენ რა ქვია, შერჩა. ეს ელიტური კორუფცია არ არის? საისაო შეორნადის პერიოდში ეხა, შეორნადის პერიოდი ყველა მიცით რომ ეს იყო შავბნელი ეპოქა, მაგრამ ისაო საგზაო პოლიცია გაჩერებდა და ქთამს გარტმევდაო. ბიჭო, ქთამი მაღაზე მეტი რა გინდა და ღალატი მაღაზე მეტი რა გინდა 2008-ში დახოცილი ბიჭები რო დატოვეს იქ და რო არა მე საპატრიარქო უგზოუკლოდ იკარგებოდა ეს გმირი ბიჭები აი ამ დროს რო ნაძირალა კეზერაშვილმა რომელსაც ცხოვრებაში არაფერი არ გაუკეთებია საღეჭი რეზინის ღეჭვის გარდა. იცოხნებოდა 24 საათი იმასავით, რა ქვია, ძროხასავით. ამდენი მილიონები რო ქვეყნიდან გაზიდა და ეხა იქიდან აქ რო კიდე ბოროტებას აფინანსებს. მაგაზე მეტი კორუფცია რა გინდა? აი ამ გაჭირვებულ ქვეყანაში. კაი, ნუ ის გაიქცა და ვეღარ ჩამოყავთ ეხა იქიდან. უგულავა აქ არ დაეტრევა? ეხა ერთი უგულავა რატოა გარეთ? ეხა ერთი კომიკური სიუჟეტი ვიდეო წარსულიდან მინდა შემოგთავაზოთ. ესე იგი, ეს სააკაშვილი რო დიდი სტრატეგი იყო, ეხლა ამის დამადასტურებელი ერთი ვიდეო უნდა შემოგთავაზოთ, რა დღეში ვიყავით მართლა. ესე იგი, ჯერ ეს ტერიტორიები ხო ჩააბარა მტრებს და მერე გამოვიდა და რა ფორტიფიკაციულ სამუშოებს ატარებდა და როგორ ამაგრებდა, ესე იგი, თბილისი ერთი უნდა გარითი ამაგრებდა საქართველოს, ერთი უნდა განახოთ ეხლა რა. წითელი ხიდის მიმართულებით ფორტიფიკაციების გაკეთება. ამ ფორტიფიკაციების 70% დამთავრებულია, ეს არის ანტისატეკო თხრილი, რომელსაც უყურებთ. 25 კილომეტრი ავაშენეთ აქ და დარჩენილი არის სულ რამდენიმე კილომეტრი. ასევე რამდენიმე საფორტიფიკაციო ნაგებობა გაკეთდა თბილისის გარშემო. მე ვესაუბრე გენშტაბის ოფიცრებს და მათ ქვეს, რომ თავრობაში მათ აუხსნეს, რომ ამ ნაგებობების მშენებლობით ჩვენ ვაღიზიანებთ და პროვოკაციას უწყობთ რუსებს. ხრილით იმაშება. მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მათ გამოვიწვევთ, თუ ვიქნებით დაუცველები. ყოველი ასეთი ფორტიფიკაცია ანელებს და დიდი ხნით ურთულებს საქართველოს ტერს ყოველგვარ შემდგომ შეტევით ოპერაციებს. ესე იგი, ეხა გამახსენ და ბოკეტით, ბულდოზერით ამოთხარათ თხრილი, რომელიც აი ხამდე მოგწდება და ეს გააჩერებს თურმე რუსების იმას, რა ქვია. ეს ანტისატანკო, ეს ეხლა ეს გამახსენ და ეხა ეს რო იდიოტია ამას, რო ეხა ნაცი რომ ის ხალები რო უმღერიან ხოლმე, რო მეწოდება ეხა, მაგრამ ბჭო ახალგაზრდებიც არიან ზოგი, ბჭო ამას რო მოусმენ ეხა. ეხა მაინც კაი მაშინ არიწოდი. ეხა უკრაინის მაგალითი გაკ. მთელი ნატოს შეიარაღება ებრძვის და ვერაფერი ვერ უქნეს, ხედავთ აგერ რა დღეშია უკრაინა. ამ იდიოტმა, ამ დორბლიანმა იდიოტმა რო რაღაცა ამი ხელა თხრილი ამოთხარა. რამდენ კილომეტრზეა? ეს გააჩერებდა ეხა რუსეთს თვილი ზერო წამოსული, ხო? აი ეს არის ამათი დამაჯერებლობა. აი ზუსტად როგორც ეხა ეს არ დაიჯერება. ესე არ დაიჯერება. სხვა ყველაფერი რასაც ეს იდიოტი გეუბნება, რომ რა ვიცი, კორუფცია მოსპო ქვეყანაში, წესრიგი დაამყარა, კრიმინალი ეს მო აი ეგ არის, ეგრე გამოიყურება. ეს არის სინამდვილეში ძალიან კაი ილუსტრაციაა სხვათაშორის. ესე სამარე უნდა გაუთხარო ნაციონალურ მოძრაობას და ყველა ერთად ჩაყარო და მიწაუნდა იყარო პორტიკულ. გუნდიც რო ეგეთი ყავს, ეხლა ეს რო ამ ამას აკეთებდა, ხო? აი რაღაცა ამოთხარა და ეგ გააკავებდა რუსის ჯარს და აი ეს ხარჩილავა რო არის, კაცო, ჩალენჯი ხის მერი რო აყვავებას აპირებდა სამეგრელოს. ერთი აი იგივე კურსით მიდის, ესე გახსნის რაღაცა ბილ იმას, რა ქვია, ხიდ სადაც გაივლის ქათამი თუ გაივლის მარტო და ეს გავხსენით რაღაც სასწაული. აი განახეთ ძი მოგესალმებით ამ ხიდის ასრულებული ვერსიით იმ მოქალაქეთა საყურადღებოდ, რომლებიც წუხნენ მის დაუსრულებლობაზე კონკრეტულად აი გვერდის ხუდეებზე. მინდა ვუთხრა, რომ ყველაფერი ბოლომდე იდეალურად არის შესრულებული და ამასთან დიდი განათებულია, განათებულია და დღის ყველა მონაკვეთში უსაფრთხოა მასზე მოძრაობა. წინა ჩარტვისას აღნიშნე, რომ
ხიდის ეს არ არის რეაბილიტაცია, ეს არის თავიდან მშენებლობა. Აქ გაუვალი იყო ეს ხიდი სასიცოცხლო საფრთხეებში იცავდა და ნმ ფრაქციის ინიციატივით მოხდა მისი მიცირება. Როგორც საფრთხეების შემცველი პრიორიტეტად აიღო მერიამ, მინდა გითხრათ, რომ მიმდინარე წელს მოხდა ცენტრალური გზიდან ამ ხიდემდე სოფლის პროგრამით განათების ორგანიზება, ასე რომ მთელი მარშრუტი ორგანიზებულია და ამ ხიდის, რომლითაც რომ სარგებ ესე აი გიჟები აი წარმოიდგინე სხვათასურს აი რატო არაჩვენა იმ კამერა ვინც უღებდა რატო არ მიატრიალა ერთი იქით რა ხდება რა ხიდია ესეთი თანო რეაბილიტაცია კი არ მოხდაო ესო ახლიდან გაკეთე ხო გააშენდა ესე იგი ქათამი ვერ გაივლის სიმხიზე კაცი რო გაიროჩო ჩავარდე შირი და ესე იგი შუქი ორი ნატურა და ესე იგი იმ ანიციტლიცებს უ გამოაშტერა ეს კაცი რა გაუგიჟდი ესე იგი რა უბედურება აი ეს არის ნაცექტა გესმით აი ეს ნაცექტა ესე იგი გავიდოდე პლეხანოვზე ის გა კეთეს გამოთხარეს ესე იგი გადაო გააუბედურეს მარჯანიშვილი ხეები დათხარეს გახსოვთ უნიკალური ესე იგი ჭადრები იყო ეხლა არის უბედურების ზონა მარჯანიშვილი ისედაც დაბალი არის ეს პლეხანოვი ის რაღაცა სიცხეში კაცო რაღაცა ქმნიდა ისეთ ამინც რომ იკავებდა იმ იმას რა ქვია და ჩთილი იყო და რაღაცა სუნთქვა შეიძლებოდა ეხლა აი ეს ამოთხარეს ეს გადაუარეს და ესე იგი იწובה ყველაფერი უბედურების ზონა და ეს კაცი ესე იგი ეს ჩალენჯიხის მერია ესე იგი ესეთი ხიდი გააკეთა სამი და არ ვიცი ეს ტიბისი ის ხაზარაძე იძახდა რომ მე ავაყვავებო და ორი ძალი ესე იგი ის ჩასარიცხი აპარატი დადგა იქა ტიბისი ბანკის და ამითი უდა თავს იწოლებ ესენი გიჟები არიან ალბათ როგორ შეიძლება ხალხი გაყვეს მაგრამ ყველაზე უბედურება ის არის რომ ხა ძალის მერი რისი მრცხვენია იცი ეს გასაგებია ხა რომ ეს ამას ყო არ მოიკითხება ეხა ეს დებილია რა ჩამოყალიბებული ამ ხელა კაცით გას და რას ლაპარაკობს ხო გასაგებია მაგრამ ამას რა ამორჩეველი ეყოლება და ფაქტი ეხა ყოლია ხო როგორ გახ როგორ მოიგო არჩევნები ხო ამას რა არჩევნები ამორჩეველი ეყოლება და თან იმდენი რომ არჩევნებს იგებს მანდ მე უკვე ცოტა როგორ რაღაც განცდა მეუფლება იცი მოგწონს თუ არ მოგწონს ამის ამომრჩეველი ჩვენი მოქალაქეა ჩვენი ერის ჩვენი საზოგადოების ნაწილია და აი ეს არ არის ერთი ადამიანი მარტო ერთი რო იყოს კოლექტიური ნაცმოძრაობის სახეა ეს ადამიანი ამას რო იმდენი ამომრჩეველი ეყოლება საზოგადოებაში რო ის არჩევნებს იგებს ეს იმაზე მიანიშნებს რომ ამ საზოგადოებაში პოლიტიკური ცნობიერების კუთხით ძალიან ცუდად არის საქმე და თან ეს ხდება რეჟიმის შეცვლიდან 10 თუ 11 წლის თავზე. სერიოზული სამუშაოა აქ. ამას ვერაფერი და ვერავინ ვერ შეცვლის თუ არა ისევ და ისევ ჯანსაღი პოლიტიკური ძალები, ამიტომ მე კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმას, რომ ამ ქვეყანაში სანამ კონსერვატული აზროვნება არის რეპრესირებული, სანამ კონსერვატულ მედია საშუალებებს დევნიან ინტერნეტს უთიშავენ, ავიწროებენ, საბანკო ანგარიშებს უბლოკავენ, სოციალურ ქსელში სრულიად უსაფუძვლოდ აქრობენ და ახშობენ, ამ ქვეყანაში დიდი პოლიტიკური გარდატეხა არის ძალიან რთული, არა შეუძლებელი, მაგრამ ძალიან რთული და მე მინდა ხელისუფლებას მიმართო ისევ და ისევ, რომ თუ ხელისუფლება ახდენს გადაპორტირებას ლიბერალურიდან კონსერვატულ ფლანგზე პოლიტიკაში არსებობს ინდიკატორები. ვერ იქნებით ბატონებო დამაჯერებელი, სანამ აი ამ ტელევიზიას გათიშული აქვს ინტერნეტი. ვერავინ არ დაიჯერებს ტელეკომპანია იმედის და პოსტივის გაკონსერვატორებას, სანამ სეზონი, ალტინფო ესეთი კონსერვატული მედია საშუალებები არიან რეპრესირებულები. იმიტომ რომ არ შეიძლება ერთი კონსერვატორი ებრძოდეს მეორე კონსერვატორს. კონსერვატორი კონსერვატორის კონკურენტი არ არის, მითუმეტეს ესეთ რთულ ბრძოლაში. ამიტომ შეწყვიტეთ ეს ჩვენი რეპრესიები, ჩვენ არავის მტრები არა ვართ, არც ანტიმაიდანი არ არის მხედრიონი და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით. ეს ყველაფერი კეთდება მხოლოდ იმისთვის, რომ ქვეყანა გადარჩეს. ქართველმა ხალხმა 2012 წელს გააკეთა ფსონი, მაგრამ თქვენ მაშინ მოატყუეთ. ეხლა არის მეორე შანსი. ამიტომ მოდი ნუ ვებრძვით ერთმანეთს. ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ,
ჩვენ არ ვითხოვთ პრივილეგიებს, მათგან განსხვავებით, ჩვენ ვითხოვთ მარტო იმას, რომ მოდი გავრცელდეს კანონი ყველაზე თანაბრად. Ara, tu are șinias, bodiș. E ca polaze ucnauri, ara, isira, de armii de hava, televizie, bi da sa heleba. Zogierti, mo conservatorul televizia, vito mo conservatorul, charte sa matma. Hoda. Ce rato, ai rato gheșiniat? Sura ga zramdeni mecațiani, raga za zan, ciri biugete, ani televizie, rato gheșiniat. Tu ce în zada s-ar armova, ghet, nahevari s-a cartulul s-ro, s-a șoale bara, cu uros, mare, am nahevari s-a cartulul s-a schide, mera uthari, ci, ce, ce da loțul, ic, ade, chide, gada de bolo, bolo, im actize, roi, zahia, ai beuri, ce am câteva, ai rau, când ai ci, trogor, mi da cure, bat, cu ni magra mai, veru, mere gada de șilo, rato. Și magra, tot magti, ce ba aricos. Da, ihos, si, carta magi, se scoate și rozmartul magti arali. Are patar, ce ne caipte ro, magti da sicnete, are colaze monopoliste bita, magti mchakto, magti magti zarmi, are ce sicnete, sau bari, magram, sicnete, nertat, patar patara, provider bia, regionaluri, romle bita se ve argoven canons, tak ptișavin. Al marto, sicnete, are, nu sicnete, are urod, ertetim scuili. Oravi ce e sahar, hodam ce li ro. Ragața tabzgamo uite psholme. Ta interesul este sam sakit, hitratul are interes de bada. Mere ertina mea, ai tu ce în laparacov, timazero, ai tu în laparacov, tro conservatore bihart, ta eronule bihart. Ca să tu e, tu e, geti, am sigaut. Ai haratom, i rept canus, m-au trebuit să se sada ce în guacu, că ți artmeul iupleva, patriarhii si trebuie gaușuat. Magalitat, ce ro, sodomia ta ugmoteha, ce nu e, amat legitimuri upleba e knebat, canoni seni, tu e, ce e gaptișo. Ei, magram, ce în zgoac, ce legitimuri upleba, canoni arari axioma, tu e neuristep zandebit. Canon țeren adamianebi. Tu, canoni modis, țina am de gobași, sa zuga doibis, absoluturi umbramlițobis moraltan, mis intereseptan, eseti canoni arari arți juridiulat, arți avarte privat, moralurat, ho saer tot legitimuri. Ce am tkuit? Pentru că s-a zgătat pe zain interese, dar o amas romii, reben, practiculat, si martis la barake, a exaliba, era sahare vistitere, a exaliba. Ras apirept. Ce am tkuit? Ragawa că te antidiscriminații uri canonii șem tkuvași. Antidiscriminații uri canonii șem tkuvași. Antidiscriminații uri canonii antidiscriminații uri canonii dairgua hutivlis. Antidiscriminațiuri, canoni dairgo cels, rva iulis. Da, diah, ce es cavachetet șegnebulat. Imitoro, es arari canoni. Am canons, tvarepși, tu mi ireben. Ce en arp ceba, scoagza, garda emisaro, es canoniți, aia se pirdapir, ceau tot automaturi, rața dargovis, es canoni dairgova. Imitoro, me pirze boclom sardavide. Me, una cavachetelu. Igive, rasat, acum de va cătebdi, esari s-a zugat doi bis dacă eta, esari s-a zugat doi bis mothomna, ta s-a zugat doi bis mothomna, rumo isminu simartri. Ce e, n-am canons, ar dave morcine, bitamito, heri suprebam, tkuaro, agatat, papuașul ma batun ma kobahicem, tkuaro, irakli kobahicem, pirta pirtkua, ai se sustat maxu, s-a iertut argua interese, s-a scandat nu brot, kuaua de benda, rasat, tkuave, nimas va cătebd. Deci, Marte vii răgază are, ai scoate șoris. Cam nișnolovani rameiaris, ai amasat măcureț sauve kitxau. Kitxau Europa, da vigept. Mesmis politicuri lavirebat. Ceni mepebi, ceni gautus imperiata șoris, citilși vigavit, da nu kvicev da eha, xirat kompromisebze casula. Ceni tui sakmau tara komporturi. Magram, me ara ertxel mitkoms da, am... Tkveni televiziis eterșiț minda ro es tkva. Xeli tsuprebas, romsats ar aqs tsiteli khazi, anu ragatsa, ris gamots datmobs, qvelapers, an pirikit ar datmobs. Is xeli tsuprebas, sinamdulishi ki ar lavirebs, is xeli tsupreba ers ghalatobs. Ratshe ekheba gonivrul kompromis, me svatashoris didi mama Ivane Okropiri sai tsan mokret minda amovikitxo. Rotsa shen gesmis მიეცით კეისარსა კეისა კეისრისა კეისარსა ამაში იგულისხმებ მხოლოდ ის რაც ოდნავადაც არ ვნებს ღვთის მოსაობას რადგან ყველაფერი ღვთის მოსაობის საწინააღმდეგო არ არის უკვე ხარკი კეისრისა არამედ ხარკი ეშმაკისა
შენ თუ თმობ თავარს, შენ თუ კომპრომისზე მიდიხარ უმთავრესის ხარჯზე, ეს უკვე კომპრომისი კი არ არის, კაცო. ეს არის ღალატი. Კომპრომისი მაშინ არის დიდი პოლიტიკური ხელოვნება და სიბრძნე და გონიერება, როცა ამ კომპრომისი ჩვენ თავარი გადაარჩინე. Შენ თუ თავარზე უარი თქვი, დაღუპე, ფულზე გაიყიდე და ქვეყანას თავს მოახვიე ისეთი კანონი, რომელიც პრაქტიკულად არის საკონტროლო გასროლა, ამისედაც დემოგრაფიულად მომაკვდავი და მორალურად სერიოზული დარტყმის ქვეშ მყოფი განსაკუთრებით ახალგაზრდობისთვის, ეს ლავირება კი არა კიდე გავიმეორებ, ეს არის ნეფსით თუ უნებლიეთ ღალატი. ამიტომ ხელისუფლებას უნდა ესმოდეს, რომ არანაირ რას შემოქმედებითი ევროპის ფონდებზე დავკარგავთ წვდომას, რა ფულზე იყიდებით, კაცო? მოგჭამა ჭირი, რა ფონდებზეა ლაპარაკი? რაზე ვკარგავთ წვდომას? მაშინ მოდი აგვიხსენი, ვის რა შეაინტერესებს, რამდენს გიხდიან, კაცო? რამდენ მილიონზეა ლაპარაკი? და რის და ამ ქვეყანაში რა უნდა აიგრძალოს? მე სახარებიდან რომ მოვიყვანო ციტატა, აქ რო თქვა რომ სქესი არ არის არჩევითი და კაცი არ შეიძლება იყოს ცოლი ან პირიქით, ქალი, ქმარი, მაგაზე მაგის ლაპარაკს მიგრძალავ და სანაცვლოდ რაღაცა ფონდებიდან იღებ დაფინანსებას? ცოტა ვერ ასხავებთ ერთმანეთისგან, რას თმობ და რას იღებ? და მან რთულია გადაწყვიტო, რომ არ შეიძლება, არ მინდა მაგ ფონდებზე წვდომა, ეხავე შეწყვიტე, კაცო, რას მთხოვ? თან როგორ შეიძლება ეგეთი მონური ფსიქოლოგია, რომ ისინი მთხოვენ, კი არ გვირჩევენ რაღაცა რეკომენდაცია, არა, მთხოვენო, დირექტივა არიო. აი ამაზეა ლაპარაკი. ჩვენ არ ვუდგავართ კრიჭაში ხელისუფლებას პირიქით, კაცო, არასდროს ტოლობის ნიშანს არ ვსვამ ოცნებასა და ქართულ ოცნებას შორის, არასდროს. ამათ არ უკეთებიათ ის ბოროტება, რაც აკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ. ქართულ ოცნებას აქვს შანსი მობრუნდეს ხალხისკენ, მაგრამ ეს არის გასაკეთებელი. და ქართულ ოცნებას ეს შეუძლია, მაგრამ მათი პოლიტიკა არის, რომ რაღაცაზე არიან პრინციპულები და შეუარები, რაღაცაზე ყველაფერს უკმაყოფილებენ დასავლეთს და მიდიან ჩვენთვის დამღუპელ კომპრომისებში. აი ხა მე მინდა, ბატონო ჯაბა, მინდა მაყურებელს ასევე შევთავაზო მე ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი ძირითადი ასევე თემა. სამ+3 ფორმატთან დაკავშირებით იმართება შეხვედრა მორიგი. ნიშნულოვანი თურქეთი, ირანი, აზერბაიჯანი, რუსეთი, ყველა ჩვენი მეზობელი აი ამ რეგიონის წარმომადგენელი იკრიბება და იქ არ იქნება საქართველო. საქართველო არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის დასავლეთის სურვილი. ეხა დასავლეთის ზეწოლა რო არ იყოს, საქართველო იქნებოდა იქ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვახსოვს, მეგობრებო, როდესაც აი ეს პირველი შეხვედრა იქ გამართა, მაშინ გამობრძანდა საგარეო საქმეთა მინისტრი ზალკანიანი და გააკეთა განცხადება, რომელმაც შოკი გამოიწვია დასავლეთში და ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე მინდა შეგახსენოთ ახლა მისი ეს გამოსვლა, როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრი იყო. ჩვენ არაერთხელ გაგუჟღერებია და იციან ეს ჩვენმა პარტნიორებმა, მათ შორის ჩვენმა მეზობლებმა, როგორც სომხეთმა, აზერბაიჯანმა, იციან ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა, თურქებმაც, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომ ამ ფორმატში, რა თქმა უნდა, ძალიან გაჭირდება ჩვენი მონაწილეობა ოკუპანტ ქვეყანასთან. რა თქმა უნდა, იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ვერ ხედავთ ვერანაირ პროცესს დეოკუპაციასთან, დეოკუპაციის მიმართულებით, ძალიან ძნელია დაჯდე ამ ფორმატში და ისაუბრო რაღაცა სახის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. თუმცა მე მინდა ასევე საზოგადოებას, ასე ვთქვათ, ფიქრისთვის კიდევ რაღაცა მივაწოდო, ასე ვთქვათ, ესეთი პოზიცია, რომ ჩვენ რაღაცა ფორმით ამ დიდ გეოპოლიტიკურ პროექტებში და ურთიერთობებში რაღაცა ფორმით მაინც, რა თქმა უნდა, არა სახელმწიფო ინტერესების ხარჯზე და არა ოკუპანტთან რაღაცა დათმობის ხარჯზე. წითელი ხაზი არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. და სწორედ ამაშია საქმე, რომ როდესაც მთელი რესურსის თავრობის, მე ერთი წამით რა მიუხედავთ იმისა, რომ ქვეყანას შიდა პოლიტიკური პროცესები ესეც სიმძაფრით იყო, მუდმივად საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე ვიყავი გადართული და თუმცა ეს ძალიან დიდი ორმაგი რესურსის ხარჯვას მოითხოვს.
რომ აუცილებელია რომ ჩვენ არ ჩამოვრჩეთ იმ პროცესებს რა პროცესებიც რეგიონში ვითარდება და აუცილებლად ვიყოთ ყველა იმ ახალ თქვათ რაღაცა თუნდაც ინფრასტრუქტურულ პროექტებში რომელიც შეიძლება აცდეს საქართველოს და ამით საქართველოს თავისი როლი და ფუნქცია დაკარგოს. ეხლა ერთი რამეა რომ აი როდესაც ეს განცხადება გაკეთდა ეს იყო ცივი შხაპი ამერიკის შეერთებული შტატებისათვის. იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ რომ ეხა გზავნილი რა იყო აი ამ ზომიერი ანუ თქვა ამ კაც აი ბოდიში ბატონო ჯაბა აი გადმოვა თქვენთან. ესე იგი რა თქვა ეხლა ზალკანიანმა? კიო ჩვენო ეს ოკუპანტიაო რუსეთიო. Magram maițo saciroa ro chven am formatchi viqoto imitoro ikari infrastrukturis ekonomiki sakitkhebi aris aseve terefani romelits shi chven vart aseve mokcheuli anu ak aris zalyan nishtolovani sakitkhebioda esigi ar gasula ai am gantskhadebidan erti dghetski ra ai ukve zalyan male sakartvelos etsuvia amerikis tavdatsis divani. Ეხლა მე მინდა აი ამ თავდაცვის მინისტრის ჩამობრძანების და მისი გზავნილები მოგასმენინოთ. აი რა გააკეთა, როგორი შხაპი იყო და როგორ ესე იგი ამ ამერიკელებმა როგორი რეაქცია მისცეს ურჩი ზალკანიანის განცხადებას და როგორ ჩამოვიდა მოსარჯულებლად ხელისუფლების ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი მაღალჩინოსანი ოსტინი. საქართველომ რუსეთთან ერთ პლატფორმაში გაწევრიანება უნდა დაივიწყოს. 3+3 ფორმატის შესახებ საქართველოს ხელისუფლების ორაზროვან განცხადებებს შეერთებული შტატების კაფე ოპოზიცია მოყვა. თბილისში ჩამოსულმა თავდაცვის მდივანმა მოსკოვს ახალ ფორმატზე ფიქრი კი არა 2008 წლის შეთანხმების შესრულება ურჩია. ლოიდ ოსტინს ამ განცხადების დროს გვერდით ედგა საქართველოს თავდაცვის მინისტრი. გზავნილი არა მხოლოდ რუსეთს ეხებოდა, არამედ საქართველოს ხელისუფლებასაც, რომლის ბოლოდროინდელმა დამაბნეველმა და უცნაურმა რიტორიკამ 3+3 ფორმატზე შეშფოთება გამოიწვია როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე დასავლელ პარტნიორებში. თავდაცვის მდივნის გზავნილებს დეტალურად ჩვენი კოლეგა სოფო ბარდიაშვილი გაგვაცნობს. Am vizitis ყველაზე მნიშვნელოვანი და ხელშესახები შედეგი იყო ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმება, რაც გულისხმობს საქართველოს თავდაცვისა და შეკავების უნარების გაძლიერებას. ეს გულისხმობს იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ბევრს გააკეთებს იმის დროს, რომ საქართველოს თავდაცვის უნარიანობა გაზარდოს. საქართველოს ხელისუფლების როლი კი ამ ყველაფერში ლოიდ ოსტინის თქმით არის დემოკრატიული რეფორმების გატარება. დემოკრატიულ რეფორმებზე საუბარს ძალიან დიდი დრო დაეთმო ამ ვიზიტისას, თუმცა გარდა ამისა იყო ლაპარაკი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რა თქმა უნდა 3+3 ფორმატზე, რაც ცოტა ხნის წინ ახსენა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა და თქვა, რომ ეს ინიციატივა განიხილა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა, ასევე ამ ინიციატივაზე ილაპარაკა ცოტა ხნის წინ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა და თქვა, რომ ეს თემა საზოგადოებას სამსჯელოდ დაუტოვა. Არის თუ არა საფრთხე 3+3 ფორმატის საქართველოსთვის, რაც რუსეთის ინიციატივა და საქართველოს აზერბაიჯანისა და სომხეთის გარდა ირანის, თურქეთისა და რუსეთის გაერთიანებას გულისხმობს. ეს თემა განხრილვის საგანი თბილისში კიდევ ერთხელ დღეს შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის ვიზიტისას გახდა. ლოიდ ოსტინმა თავდაცვის მინისტრთან შეხვედრის შემდეგ რუსეთს მსგავსი ინიციატივების წამოყენებამდე ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებისკენ მოუწოდა. რუსეთი, რომელსაც ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის 20%, ფოკუსირებული უნდა იყოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების პატივისცემაზე, ვიდრე რაიმე სახის ახალი პლატფორმის აქტივაციას დაიწყებს. ჩვენ ნამდვილად მოვუწოდებთ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებს, იმუშაონ ერთად, რომ გადაჭრან დავები და გააძლიერონ რეგიონული თანამშრომლობა. ამ განცხადებაში რუსეთისადმი გზავნილის გარდა საქართველოს ხელისუფლებისადმი მკაცრი შენიშვნა მოიკითხეს საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტებმა. მათი შეფასებით მთავარი პარტნიორი ღიად ამბობს, რომ ოკუპანტ ქვეყანასთან ერთ ფორმატში ყოფნა საქართველოს ინტერესებს ეწინააღმდეგება. ეს განცხადება უკვე მიანიშნებს, რომ შეერთებული შტატები აშკარად, ასე ვთქვათ, ეცდება საქართველოს ხელისუფლება დაარწმუნოს იმაში, რომ არ იყოს, ასე ვთქვათ, ამ ფორმატის აქტიური მონაწილე, იმიტომ რომ პირველი შე ეს არ არის საქართველოს ეროვნულ ინტერესებში და ასევე არ არის დასავლეთის ინტერესებში. ეს არის დიპლომატიური გზავნილი, მაგრამ ძალიან გასაგები და მიმართული არა რუსეთის მიმართ, მაინდამაინც არამედ საქართველოს გასაგონად, რომ საქართველოს, როდესაც რუსეთს ოკუპირებული აქვს მის ტერიტორიები, მოსკოვთან ამ ფორმატში არაფერი ესაქმება აბსოლუტურად.
ქვეყნისთვის დამაზიანებელი პოზიციის გაცხადებაში და შეთანხმებების დარღვევაში ადანაშაულებს ხელისუფლებას ოპოზიცია. Პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ხელისუფლებას ახლა მთავარი პარტნიორი ახსენებს, როგორ დაიცვას ქვეყნის ინტერესები. Ის, რომ ჩვენი მთავრობის ნაცვლად და ჩვენ მთავრობაზე მკაფიოდ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი აყალიბებს იმას, რაც ჩვენ ვერ უნდა გვეთქვა. Რომ სანამ რამე ახალ ინიციატივებზე ლაპარაკი და რუსეთთან რაიმე სახის სტრატეგიულ ურთიერთობას შესვლაზე, შენი სუვერენიტეტის პრობლემა უნდა გადაჭრას და ის ვალდებულებს შეასრულოს, რაც შენ წინაშე არ. Ეგ არის უმძიმესი განაჩენი ივანიშვილის რეჟიმის. ქართული ოცნების ის მცდელობა, რომ საქართველოს შეაპაროს რუსულ პლატფორმებზე და შემდეგ უკვე ფაქტის წინ. ეხა ეს რატო, ეხა რატო მოვიყვანეთ ეს მაგალი განცხადებაც, რატო მოვიყვანეთ ზალკანიანის განცხადება და ოსტინის ეს ჩამობძანება ძალიან მალე. ყური აუწიეს ხელისუფლებას და უთხრეს, თქვენ აზზე მოდით, რეებს ლაპარაკობ, თქვენ დაეშვით დაბლა. Რა უკური, რის ფორმატი, რა ფორმატი, დაჯექით აქა და იყავით, რასაც გეტყვით, ის გააკეთეთ. შორის მე მაშინ მახსოვს, რომ აი ამ განცხადებამ ზალკარიანისამ, სადაც თქვა, რომ რთული იქნებაო თუ როგორ იყო, სადაც ოკუპანტიაო, ძალიან გააღიზიანა ყოფილი ელჩი საქართველოში ამერიკის იან კედი და მან პირდაპირ თქვა, რომ შენ ეგრე კი არ უნდა თქვა, რომ რთული იქნება, არამედ მან თქვა, რომ შეუძლებელი იქნება და სხვა შორის ზალკარიანის ეს საგარეო საქმეთა მინისტრობა ამას შეეწირა კიდევაც, მალევე მერე ის გაუშვეს, მერე ეხა თუ არ მოშლება შეერთებულ შტატებშია სრულუფლებიან ელჩად. 3+3 ფორმატი, ეს არის რეგიონალური პროექტი. აქ ჩართულია ყველა ჩვენი მეზობელი ქვეყანა. ეს ერდოღანის ინიციატივა იყო, მე მგონი 2020-ში გაჟღერდა. ჩართულია ირანიც, რომელიც არ არის ჩვენი უშუალო მეზობელი, სომხეთი, აზერბაიჯანი, რუსეთი, თურქეთი. ეხა არის თეირანში შეხვედრა, რომელსაც ჩვენ არ დავესწრებით და ბჭო ოკუპანტი, ოკუპანტი და ეს იდიოტები იმ დღეს მივარდნენ ბატონ რიდუაშვილთან და ეს ცალტვინა გოგორო არის ამათი ამ თავდაპირველის, რუსეთი ოკუპანტია? ბჭო რავი, რა სტრატეგი, რას ელოდები ეხა, რომ რიდუაშვილი მაგას ვერ იტყვის, გაიჭედება, უხერხული სიჩუმე ჩამოვარდება და მერე შენ ჰა ვერ ამბობ და მერე გააკეთებს სიუჟეტებს. რა პრიმიტიული აზროვნება არის? ოკ, გასაგებია რომ არის ტერიტორიები დაკარგული. ჯერ შენი სტრატეგია რა არის ეს ოსტინი რომ ჩამოვიდა, შენ რას თავაზობ კაცო? დამიდე გეგმა, როგორ მაბრუნებინებ ტერიტორიებს. ეგ ერთი, მეორე, სომხეთს და აზერბაიჯანს ჰქონდათ აგე რა ომი უახლოეს თვეებში, უახლოესი რამდენიმე კვირის კი არა და სამი თვეც არ არის გასული, ხო? იყო სისხლის ზღვა. სომხეთმა ისევ დაკარგა ის ტერიტორია, რაც თავის დროზე აზერბაიჯანს წაართვა. ჩვენზე მეტი მტრობა კი არა აქვს. ამ ფორმატში სომხეთი და აზერბაიჯანი ერთად დასხდებიან. სომხეთი და თურქეთი, აი ისტორიულ ვინ რა დაუშავა მაგაზე თუა ლაპარაკი, თურქებს სომხებისთვის გენოციდი აქვთ მოწყობილი და ტერიტორიებიც არანაკლებ მიტაცებული აქვთ. თურქეთს ამ რეგიონში ყველა ქვეყნის ტერიტორია აქვს, ჩვენის ბევრი აქვს. სომხეთი, რომელსაც არ ჰქონდა დიპლომატიური ურთიერთობა აზერბაიჯანთან და თურქეთთან, ამ ფორმატში იჯდა და დაჯდება კიდევაც ახლა აი ამ ორივე ქვეყანასთან. ჩვენ რა გვჭირს? ჩვენ რა ფიზიკური ძალა გვაქვს ვინმეზე მეტი? ჯარით რავი მილიონიანი არმია გვყავს, ბირთვული სახელმწიფო ვართ. ჩვენ რითი ვაგვარებთ? მე ამას ვამბობ. მე აი მეშინია ბატონ ნიკოლოზ ამყოლაფის და იმიტომ რომ საქართველო წარმოიდგინეთ, ეს არის პატარა ნავი და გარშემო ღია ოკეანეში დაცურავენ დიდი ვეშაპები. ხო, აქ საქართველო იქცევა როგორ იცი, აი გეგონება, ისინი არიან პატარა რაღაცა ამხელა ქვეყნები და ჩვენ ვართ ზე სახელმწიფო. ესეთი პოლიტიკა დაგღუბავს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე. ამ პოლიტიკით საქართველოს ვერაფერი ვერ მიიღო ზიანის გარდა. ვერც ეკონომიკურ დამოუკიდებლობას დავაღწიეთ, თავი რუსეთისგან მოვიპოვეთ. ხო, ისევ რუსეთიდან შემოდის საკვები პროდუქტები, ენერგომატარებლები. ისევ რუსეთში გადის ყველაზე მეტი ქართული პროდუქცია. ისევ რუსეთზე ხარ დამოკიდებული. უსაფრთხოება პირდაპირ მაღაზია ჩამოკიდებული. ამ დროს შენ ატარო ისეთი პოლიტიკა, რომ სხვათაშორის ბჟანიამ აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ინტერვიუ იყო აფხაზურ მედიასთან, სადაც ბელორუსში იყო იქ მოგახსენებათ, ლუკაშენკოც იყო ჩასული
სოხუმში და ესე ჩავიდა მინსკში. Და თქვა რომ მუშაობთ ჯერ შორცვართ ამისგან, მაგრამ მუშაობთ რომ ბელორუსმა აღიაროს აფხაზეთის დამოუკიდებლობა. Იცი რა არის, მე სულ ამბობ ხოლმე და ადამიანები მეუბნებიან რომ ცუდი მოსასმენია, არც მე არ მიხარია. საქართველოს ამ პოლიტიკით და ეს შორს არ არის. Საბოლოოდ დაკარგავს აფხაზეთს და სამაჩაბლოს და მე როგორც ყირიმი დაკარგა და არა მარტო ყირიმი უკრაინამ, ანუ რუსეთის მხრიდან მაგ ტერიტორიის მიერთება რაც გარდაუვალია. Ეს აუცილებლად მოხდება. Რუსეთი მიიერთებს აფხაზეთს და სამაჩაბლოს თუ აქ მიდგომები არ შეიცვალა. ჩვენ აი ამ 30-წლიანმა პოლიტიკამ ქრონოლოგიურად რო გადავხედოთ მოგვიტანა რა. ანტირუსულმა, ირაციონალურმა ურაპატრიოტულმა და ახლა უკვე ურალიბერალურმა ისტერიამ. პირველი ომი, რომელიც წავაგეთ პარალელურად სამოქალაქო ომი და მოხდა ის, რომ საქართველოს დაკარგა კონტროლი აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე მივიღეთ ათასობით, ასეულ ათასობით დევნილი. 2008 წელს ეს უკვე როცა აქ სპექტაკლი გათამაშდა ვარდების რევოლუცია და მოიყვანეს ეგრეთ წოდებული რეფორმატორები. სათავეში მოსვლიდან 4 წელიწადში, ხოდესურის მანამდე ოქროაშვილმა მოაწყო იქ პროვოკაცია ცხინვალში და გვახსოვს მე როგორც დამთავრდა. 2008-ში სათავეში მოსვლიდან 4 თუ 5 წლის თავზე ამათმა ატეხეს ომი, რომელმაც 1000 დაგვაშორა ტერიტორია. ეხლა წარმოიდგინე 2008-მდე ჩვენ მოლაპარაკებებს რომ დავიწყებდით. ეს იყო ის სასტარტო მდგომარეობა, როცა რუსეთი აღიარებდა რომ შენი ტერიტორიაა. ეხლა როგორ გინდა დაიწყო მოლაპარაკება, როცა ის გეუბნება, რომ ეს დამოუკიდებელი ქვეყანაა. Და პირველი ტექსტი მათ მხრიდან დარწმუნებული ვარ იქნება, რომ ეს არ ექვემდებარება განხილვას. Ну, რავის, ну, წარმოუდგენია, რომ მოსკოვში ჩახვალ თუ არა იქ ზარზეიმით მიგიღებენ და აჰა, შენ ცხინვალის და სოხუმის გასაღები. ეგრე არ იქნება. ეს არის ძალიან რთული პროცესი და ამას გვაშორებს ეს პოლიტიკა. Არა, ეხლა ერთი რამეა, ბატონო ჯაბა, კიდე რა არის, ცით რომ ეხლა აქ ჩვენ ერთი რამე გვავიწყდება. საქართველოს საკითხის გარეშე ვერ მოილაპარაკებენ ესენი, იმიტომ რომ აქ ენერგო მატარებლები, რკინიგზა, ეხლა ეს საქართველო ხო უნდა სხვა გადაახტებიან, ეს გაჩხერილი ვართ და ჩვენი საკითხი ესე იგი უნდა გადაწყვიტოს ირანმა, თურქეთმა, რუსეთმა ჩვენს გარეშე. Da ჩვენი ინტერესი ხო ხელყოფილი იქნება, იმიტომ რომ ადამიანები ქვეყნები როდესაც ლაპარაკობენ შენ შესახებ და შენ თუ იქ არ აგაქვს ხმა, შენ თუ იქ ვერ ლაპარაკობ, შენ თუ იქ არ საუბრობ, შესასიკეთოთ ეს არ გადაწყდება, ხო ფაქტი არის. არ და ყველა ვარიანტი გადაწყდება. Არა, ხო ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ ხანაც შეუძლებელი, ეხლა მე მოვისმინე უკვე აფხაზეთში დაიწყო ეს ერჟეზედეს, ანუ რკინიგზა ჩასულია რუსეთის, იქ უკვე დაწყებულია სამუშაო რკინიგზის აღდგენასთან მიმართებით. Იქ ასევე არის სხვადასხვა მიმართულებით ასევე სამუშაოები, ასევე ლაპარაკი არის უკვე იქ ამ სომხეთში სხვა რაღაცა გარკვეული დერეფნის შექმნასთან დაკავშირებით. ლაჩინის კორიდორზეა საუბარი, ანუ მთლიანად იცვლება მთელ ჩვენ რეგიონში სტრატეგიები და ამ დროს ჩვენ არ გვიდა მონაწილეობა. ერთი სიტყვა, რომელიც ითქვა სწორი აი ამ კაცის მიერ, ზალკანიანის მიერ, ისიც ჩაწიხლული იქნა ამერიკის მიერ, იმიტომ რომ ჩვენ არაფრის უფლება არ აგვაქვს. Ჩვენ ესე იგი გვეუნებოდნენ რომ საბჭოთა კავშირში ვიყავით მონები და ეხლა თუ საბჭოთა კავშირში მონები ვიყავით, ეხლა მაინტერესებს თავისუფალი ვართ, როდესაც ელემენტარული არ გვაქვს უფლება ჩვენ დამოუკიდებლად მივიღოთ გადაწყვეტილება მოლაპარაკებებში ჩართვასთან დაკავშირებით. რა მოლაპარაკებებზე? მოსამართლეს ჩვენ ვერ ვნიშნავთ, პროკურორს ჩვენ ვერ ვნიშნავთ, აქ ესე იგი პარლამენტში ვერ შეხვალ ამერიკის ელჩის გარეშე და რა მოლაპარაკებებზე? საგარეო საშინაო პოლიტიკა უზურპირებულია ამათი მეშვეობით. თქვენ სწორი თქვით, ეხლა კვალდაზე გვიანი იქნება, ჩემო მეგობრებო. ჩვენ იმიტომ გვეძახიან ეს ნაძირლები და ამათი მსტოვრები აგენტურას და იმ კრემლისა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთადერთი თავი როგვა გაწირული და ვლაპარაკობთ, ენა მოჩლექით და ვლაპარაკობთ, რომ დავიწყოთ, თორე ხვალ იქნება გვიანი. გვიანი იქნება ხვალ. აი მე ზოგიერთ ექსპერტთან მქონია, იცით რა, ჯერ არ არის დრო. Aba rodis ari dro, ai rodis unda dadges dro, ro sakartvelom daiqos molaparakebeli. Ai ekha gindats is zalkaniani ro laparakobda. Jer sanam ruseti ar gadadgams. Kivare rogor unda gadadgas, ar midi khar darelaparakebi. Es ro chakhveuli gindats ro rodi ai tu ar gadadgamen.
Manam te, dar dai la para, că mere, musaier, tu dai la para, că nu gata. Nu, cum azi, ce e? Ara, rog, dai la sos, pardon, Nicolas, mine, ca se nu. Orietas, sameti tu tot cumeti, Margo da șuri, ahani arce ulia, tot cumeti, cum e, goni, soci, zamtris olimpiada, roi, hoda, Vladimir Putin, schitre jurnaliste, ma. Sakartul scau, sahari prezidenti. Usaka șutan, ca să gebiru, la para, că e hoșe uzrebili. Chitre, ro. Ახალ პრეზიდენტი იყოს რა სიტყვით მან თქვა რომ ზათვარ პუტინ შემთხვევით არ უსვამენ ხა ეს არ არის ვიღაცა მდინარაძე ან ვიღაცა რომ და ეს პირველი ჟურნალისტი მიواردეს და ეგ რაღაცა ატრეკინოს ენა პუტინ შემთხვევით არაფერს არ ეკითხებიან მან თქვა რომ ზათვარ ეს იყო მკაფიო გზავნილი მე აქ ამ იდიოტს ეკითხეს ეს ბომჟი რო დაგვისვა ივანიშვილმა პრეზიდენტმა და ამას ეკითხეს აბა ვინმე ვინაზე ეკითხებოდა მაგრამ მაინც პრეზიდენტი ერქვა ამას ეკითხეს რომ შენ რა სიტყვიო და მე ევროპელ პარტნიორებს შევეკითხები. გავიგდით კონსულტაციას. მორჩა, მან დამთავრდა უკვე და აი იქიდან აგიროთ ეხლა გადაერთეთ აბა ქართულ არხებს. ერთადერთი თემა არის ნაცები, პრეზიდენტის იმპიჩმენტი. ამ დროს ჩვენს გარშემო ხალხი ქვეყნები იკრიბება. ესე იგი როდემდე შეიძლება აი 10 წელიც რო გავიდეს ალბათ კიდე ალბათ რო დაჯდები ტელევიზორში ამ ნაცებისა და ოცნების ქიშპობას შეხე. ვიდრე სოფლიო იცლება აგერ აი კეთილი შურით შურ. ჩავა ეს ისა ალიევი იმაში შუშაში ჩავა იმ სტეპანაკერჩი ჩავა იმ აზერბაიჯანულ ქალაქებში. ოღონდ ზეიმია აზერბაიჯანში ახლა მე რა ჩვენ ახლა კეთილი შურით შურს იმიტომ რომ რატო ჩვენ არ უნდა ჩავდიოდეთ მაგალითად სოხუმში გაგრაში ლესელიძეში ცხინვალში რატო არ უნდა ჩავდიოდეთ ჩვენ მაგრამ რას ვერც ვეღირსებით ვერაზროს ასე ჩავსვათ ბიჭო ვინ წაგართვა იმას ხო უნდა დაელაპარაკო არა რო ვიძახით რომ ჯერ დაგვიბრუნოსო ბიჭო რანაირად დაგიბრუნოს მაინტერესებს აი რო დაუბრუნოს ადგებიან და იმას დააყენებენ იქ სარაჭიროს ჯერ დაბრუნება ჩვენ ნახეთ პირდაპირ ავია რეისები რო აღდგა და სავიზო რეჟიმი რო გაუქმდა აქ ვიღაცებს შეეშინდათ რომ ისეთი განცდა შეიქმნა რომ ვაიმე ამან შეიძლება ტერიტორიების დაგვიბრუნება ანუ ლიბერასტებში ვინმე მართლა ხო არ გონია რომ ამათ ტერიტორიებზე შესტკივათ გული ტერიტორიებზე დავით გარეჯის საკითხი როცა იდგა და დგას ეხლაც და მაგას ცხადია არასოდეს დავივიწყებთ ჩვენ ხო გვახსოვს თერი ეს ლიბერასტების საქათმეთი რა პოზიციას იკავებდა ეს ვახოსანაიები და ვიღაცები რომ იდგნენ და აზერბაიჯანის ტერიტორიად რო აცხადებდნენ ტერიტორიები ფეხებზე კიდიათ კაცო ხვალ რო გამოვიდეს ვლადიმერ პუტინი და რო თქვას რომ აჰა გიბრუნებთ და კი არა და რეპარაციებს საერთოდ ბოდის ვიხდი და რავი ჯარიმას გადავიხდი არა მარტო ტერიტორიებს დაგიბრუნებთ აქ ნუ რავის ნუ გონია რომ აა ხო მაშინ მოდი ეხა ველაპარაკოთ რუსეთს აქ იქნება ისევ ჩამოვა ვიღაცა ლოიდ ოსტინი ამერიკის ელჩი ამოხდება იმიდან შარმი შედი ფონდერლაიენი ესენი და იქნება აქ ქართული დემოკრატია კვდება ქვეყანა პრორუსულ ორბიტაზე არაფერი არ შეიჩვრება საქმე მაგაში არ არის ხალხო მაგას ნუ დავიჯერებთ რომ ვაშინგტონში ვიღაცა მართლა ფიქრობს ახლა იმაზე რომ ჩვენ ხვალ როგორ ვიცხოვროთ უკეთეს ქვეყანაში. ფეხებზე კი ფეხებზე წარკიდიათ, ეგეც არ არის. საერთოდ არ იციან რომ ვარცებობთ. ამიტომ ებძვიან ჩვენ მეგობრებო, ჩვენ ამიტომ გვებძვიან ჩვენ ტელევიზიებს რომ აი გადახედეთ ეხლა ყველა ტელევიზიის დღის წესი, ვინმე ლაპარაკობს საერთოდ ამ სამ პლუს ფორმატზე? შეიძლება გაკვრით ახსენე რომ გაიმართა და საქართველოს არ მიიღო მონაწილეობა. და რატო არ არის მოთხოვნა აი ამ კონსერვატიული მოძრაობა თუ ითხოვს რომ იყოს ამ ფორმატში საქართველოს. სხვა ვინმე რატო არ ითხოვს? არ არსებობს, იმიტომ რომ თუ მოითხოვ ამერიკის ელჩის წვეულებაზე ვერ მოხვდები მაშინ. იმიტომ რომ შენ შავსიაში ხარ. იმიტომ რომ შენ უკვე საერთოდ პატარა გრანცაც ვერ მიიღებ, ვერაფერს ვერ ეღირსები. და ჩვენ ესე იგი უკვე აი გადავეჩვიეთ უკვე ყარაბაღი სანამ დაბრუნდებოდა მაღაზიაში რო შეხვიდოდი ნებისმიერი აი საკვები ეს იქნებოდა არაჟანი რძე რაღაცა პროდუქტი ყველგან ეწერა ყარაბაღ აზერბაიჯანი და აზერბაიჯანელებმა შექმნეს გუნდი ყარაბაღი ყოველთვის ჩემპიონთა ლიგაზე თამაშობდა რომ ეს სიტყვა გამჯდარიყო თითეული აზერბაიჯანის გუნდში და დავიწყებას არ მიცემოდა
Vinme zahsos, sohubi da tchinuali, sa ertot. Ahalce, sadre, simbolul atmain, sahsen ebde holmeru, ai chen, da brun debit, mamovac, este uzdat celigavi, da brun debit, da brun debit, ara perier, da brun. Ima sa caharaksen ebde, nu, ahalce sa caharaksen ebde. Sa ertot, gakra, escola peri, me zalian, miharia, ro devnile, sahleb sușene, me mircevnia, devnile, sahleb, leselidze și jaușenon sahlebi, da, sohumși. Da, este devenit leba, tot așa, maunda, am oi, conchide, ca tu raube dureba. Vergavi că este politica, ruseti da ingreva, da, abrude, bitric, vergavi că tu armocteba, calco, esa. Mesmi, zogierti, ehla, ari, a este tiștagone, biscoeșro, ai ce, ici tot ești dobro. Ari greva, e ruseti, ara. Ari greva, da, pirikit, rasat, rol rusebs, e džahebi, pirikit, ce teritorie, skargav. Da, vici ruseb, tanari, iar teritorie, zicez. Azerbaijanma, Rusebtan, Rusebis meșeobi Dakarga, Soret Karabahi, Rodesat, Somheb Sucher, da, Rusebis Mașimhar. Da, amatva, Ginebak, iar da, iscrez, da, huilo zahilika. Adrene, da, ichides, huila experte, ichides, huila partie, da, puli, Briusel și iar zahilis, Moscov și Dakarges, puli. Da, ce debile bivit? Este că Europa, Guaginev, Glanzgos, mai puli, ichmibak. Ragața, rațchi gamo i mușave, baka. Ai eseti sira klemuri, da, eseti idioturi poziția, rogorce. Eseti rom, da, mere moismine, me, vigața, eti heli suplebi, da, gamo i da, rom ar mokce, so, mi s-au candidati status, ce mai ce europi schițau? Ok. Ok. Eseti gagiș de bine. Eseti nere bazo. Ce rasa ciroa este candidatul status? Este candidatul status iutol de baz, lami sabhazeti se sama ceablu, tu abrune baz, da? Ești ceablu, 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 tu arătis ca alți, s-a pierdut ce în Twitter, mi-au rămas, da, de hola peri, ce nici acum țipu. Igi vechnez Ucraina, de pe da, e ca me, sartul politica, s-a hasiat, se setiram, stori na bigi, șei treba gadat ga, magram, ședegi arcondis. Rato, imitoro, stori mokme de bas, cirde bas, stori dro. Ai, dar mă uitgine, Adamieni, Romilț are avut, da? Fac diagnoze, are samgurnalul, magram, mitmina, mitmina, arme vidă echimtan. Da, avut deba progresirips. Țarnian Guian mi vidă echimtan. Curnaluba, ce au tare, scorat, magram, da, avut deba are șorța suri. Ședeghi, da, Guian nebuli, rogurcesi, da, Guian nebuli, curnaluba, ședeg s-a rizliva. Cuero, scori porticuri, nabicebi, cadavdgat, mașin roța, aia în porticuri, conjuncturi, smatare vedi, ucue, ceau lidia. Ședeghi araperi aricneba. Arți ședeghi aricneba. Da, tan, ce nim credan, stori mocme de bis, porticuri pasiți nagrebi icneba. Șen, ahla unda monații de obde, aim teiranși, samsprius, sami pormaci. Manam de unda migeho, monații de oba. Ahla unda iho, ceartuli. Ești o apero, gaier coeva da, ucoe, ce am o harib de ba da, eham, soprio, porticuri, triste srichis, pormireba midi, sacartolos, unicaluri șansia, keha. Pevri ram daem tu aertmanets. Unicaluri șansi ac ruseta. Rovița, chiar cineț sa cartul a interesat agere alternativă. Da, cineț agere. Aravin arcea de psac, investiția tu sa cartul aric neba usapt hosivce. Sa cartul aric neba usapt hosivce, tu ruseta aric neba dalagebuli. Imtor am region și usapt hoebis, uzrun velcopis, sporticuri, estapeta ac ruseț. Am regionis, scuzați-ți, lieri, cu ecan are ruseti. Am region și ertaderti, zesa hamcepo are ruseti. Am adgone cineti. Businessmeni, pus cea, depse ha, iset, cu ecan ai sadat, hoalze, ce ideba. Ara, ce era, ai sa pleba, cineti, am region și ca să rasi sure. Sa cineti, da, sa caucasie, ha, raund, ac cineti. Cine ce ideba, conde, sa gaza, ta uzi, kerzo, business, garcoului, economicului interesebi, magram, a, kehla, cineti, persu, ermoiki, de psimitoro. Esari, regionii, s-a dat sa ruseti, da turketi, ertmanec, carco, ucilat, ebdzuian, da iranic, de esami, uzar mazari, kehana. A, da. Esegi, cineta, strategiul, partea Europa, gapordau, iseti, siharul, guam, se desro, titko, zagața, cineti, moahtes, sakartolosis, teritorium, tianobis, adgenis, ragața, procedură, bișekna, esari, gauge, barida, mere, ertinami, ari, a. Chiar da ze gikte ba guiani, chiar cu ai amas la paracop. Tot ce cele ai metcuinte anasete, ce tavi gale, uco tavi gale, amas ai socjeri citrari ai
Hereti ro dakargva iman ra kuia sakartvelom da tatmo ese ai su ma interesebda vezebdi medias presas ro rato khmasaregebda aravin metkira da ехаც ай ჩვენ ერთ ай ჩვენ ეხა ალბათ შემოვრჩებით ის ხალხი ვინც ამაზე ვლაპარაკობდი და ღმერთ მაქნას რომ ჩვენ ვიყოთ ის ხალხი ვინც ай ამ შევეგუოთ და მართლა მოხდეს ის რომ აფხაზი და სამაჩაბლო აღარ დაბრუნდეს მარა იცით რა არის რანაირად უნდა დაბრუნდეს ასეთი პოლიტიკით როცა პოლიტიკურ ისტებლიშმენტს პოლიტიკურ ელიტას აინტერესებს მარტო ის რომ რაღაცა ძიძგილაობა ერთმანეთში ვერ გაყოფა ტენდერების და ამ დროს არავითარი რაღაცა ქვეყანაში რა ხდება ქვეყნის ამაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის. აი საერთაშორისო პოლიტიკაზე რა ხდება ვინმეს რა ერთადერთი არის ახლა ის რასაც ამერიკა რასაც აძლევს უფლებას ილაპარაკოს იმაზე ლაპარაკობენ. დახშულია ყველაფერი. აი ვერ ხვდები როდემდე უნდა ვიყოთ ახლა ერთადერთხელ კაცმა თქვა სიმართლეს ალკანიანმა და ისიც იმას ქდეს რა ქვია გააგდეს იქიდან საგარეო საქმეთა მინისტრიდან. ღარიბაშვილი პირველი პრემიერობის დროს რატო გააგდეს? იმიტომ რომ დაუპირისპირდა ამ სოდომიას, თქვა ქალი და კაცის ერთობა და გააკეთა ესე და იმ წუთასვე მოიცილეს. ახლა როგორ შეიძლება კაც ქონდა დაბეჭდილი საანგარიშო მოხსენება, რომ აი რა გააკეთა? რატო უნდა გავაკეთო საანგარიშო მოხსენება, თუ კი მივდივარ თან ის ვერც ეღირსა იმის წაკითხვას, ხო? ანუ ამერიკის რაცმა გადააკეთა. ახლა უბრალოდ სიტუაცია ისეთია, რომ რაღაცა გარკვეულწილად ეგრე ვეღარ მოქმედებს ამერიკა, მაგრამ თან ვერ მესმის ეხა აქ სამართლიანობისთვის უნდა ითქვას ისიც, რომ თქვათ ის რომ საქართველოს ეხა ომში არ არის, ის რომ სანქციები არ დაუწესა რუსეთს, რა თქმა უნდა ეხა ის უნდა დაუფასოთ ამ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ამას გარკვეული საკმაოდ დიდი პოლიტიკური გამბედაობა ჭირდებოდა და ეს პოლიტიკურად ქართულოსნებას იაფი არ დაუჯდა, მოდი ესეც უნდა ითქვას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კარგია, რომ რიტორიკაც შეიცვალა და იგი პრემიერმა რო თქვა, რომ ჩვენი უფროსი ევროპარლამენტარი არ არის, ქართველი ხალხია და კი ორესპონდიშთა დედა აგინდა ამის რა. ვერც ჩვენ ახლა უკიდურესობაში არ უნდა გადავარდეთ და არ უნდა მოვინდომოთ, რომ ერთბაშად ქვეყანამ რაღაცა კურსი შეიცვალოს, ან ამერიკა გადავიმტეროთ, როგორც რუსეთთან მტრობა არის ჩვენთვის სამგებიანი, ამერიკა არანაკლებ დიდი საფრთხეა, ამერიკა და დასავლეთი რა თქმა უნდა ჩვენ არ უნდა ყველა უნდა იყოს მოკავშირე, მაგრამ ლაპარაკი არის დროზე. დრო არის ეხა როგორც არასდროს ძვირფასზე, იმიტომ რომ გარშემო აი რუკას რო დავხედოთ, გარშემო არის გეოპოლიტიკური ხანძარი. მე ამას რა ფიგურალურად კი არ ვამბობ. ომია, კაცო. უკრაინაში ომია, ახლო აღმოსავლეთში ომია, აფრიკაში რა ხდება? სამყარო იცვლება ძირეულად. აი ხა შვეიცარიის არჩევნები როგორ და ამერიკის შეერთებული ერთი რამე უნდა უთხრათ ამ ხალხს, ძალიან იცით და ზოგი ლაპარაკობს. მოდი რა გასაგებად უნდა უთხრათ ამ ხალხს, საქართველოს რუსეთის გარეშე დაიღუპება. საქართველო თუ არ დაჯდა რუსეთთან, აი უსაფრთხოების კოლგის გარეშე საქართველო და ერთადერთი ქვეყანა რომელსაც შეუძლია რომ ქართველი ხალხი აი ეს ბოდიში ერთ ადგილის საწმენდად როა წასული, აი ეს კაცი რო დააბრუნოს აქ, კახელი გლეხი რო დააბრუნოს ვენახთან, გურული კაცი რო დააბრუნოს სიტრუსთან, ეს არის რუსეთი, იმიტომ რომ ბაზარი გაიხდება. ბელორუსია დღეს რო არის ამდენი საწარმო, ამდენი აი ესეთი სამრეწველო ობიექტი, იმიტომ არის რომ გასაღების ბაზარი რუსეთია, თორე რუსეთში რო ვეხიდეს ყველა დაიხურებოდა, ყველა იმწუთასვე. მერე პლუს ამას ტერიტორიული ფრიანობის გასაღები რუსეთშია. ყველაფერი რუსეთშია. თქვენ იდიოტებო, თქვენ და 20 ბოტლ ღვინოს გაყიდიან და ამერიკა არიო. და იმას ადარებენ კიდე რა ქვია, რომ იქ ეხლა რუსეთში წარმატებული ქართველები მილიონებს რო შეულობენ და ტრაილერზე როზის ვიღაცა ხალი იქა. სუბელიანი, რომელიც მინისტრი იყო, უხარია რომ ტაქსის მძღოლი არის თუ ავტობუსზე თუ ტრაილერზე ზის. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები. აქედან ხალხი ამერიკის შეერთებულ შტატებში მიდიან წვარებით. ვიზებსაც არ აძლევენ, სადღაც იმებში კონტეინერებში ხდებიან, იქ რაღაცა ჯოჯოხეთურ გზას გადიან, ჩადიან და ვინმეს უგონია რომ ამერიკაში ქართველები მაგრა ცხოვრობენ, ძალიან ცდებით სოციალური ქსელები და ინტერნეტი იძლევა ონლაინ რეჟიმში, რაღაცა მიმტანებად, დამლაგებლებად, ვიღაცა აქ თავის ქვეყნიდან გარბის და იქ აქი არ იკადრებს იგივე საქმის გაკეთებას და იქ მუშაობს. ამიტომ აქ ლაპარაკი არა. უყურეთ აი ტელეგადაცემები როგორია. ამათ ამერიკელებს რა უნდათ, იცი? ქართველი კაცი იყოს მიმტანი. ამდენი ისა ტოქ-შოუ იმისი და გადაცემა მიმტანების და მისი რაღაც ზარეულობის გინახიათ, მე ყველა გადაცემაზე ზარეულის შესახებ გადაცემა.
ყველა გადაცემა არის, ესე იგი, როგორი აი გახცნილი რაღაცა რეალიტი შოუები, გახდილი ქართველი ქალი. Ამათ ესე იგი ქართველი ქალი გაბოზება უნდათ, ქართველი კაცი უნდა იყოს ტრიაპკა, ამა ის რო იძახდა, კიცი-კიცი, ხინკალი. აი უნდა ზუსტად ამერიკელებს, თორე რუსეთში აბა მიმტანი ქართველი არისო, კიცი-კიცი, შე იდიოტო შენა. Არა. Ara, comunistebis dros, ერთი რამე პროფესიის დაკნინება, მაგრამ არა, მე არ ვაკნინებ არცეთ, მაგრამ კომუნ მე მართლა ყველა მას პროფესიას მატივსავს, მაგრამ კომუნისტურ ეპოქაში მიმტანი ქართველი კაცი არ არსებობდა. ზარეული ქართველი ქალი არ არსებობდა. Თუ იყო ძალიან დაბალი პროცენტი, თაკი იყო უფრო სხვა ეთნიკური ჯგუფები. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვიღაცას ჩაგრავდით. Არა, უბრალოდ ესე იყო ესე. Da, რუსეთში ქართველი კაცი იყო დელეცი, რუსეთში ქართველი კაცი იყო ბიზნესმენი, ციხლით აღებდა ყველა კაბინეტს, ეს იყო ქართველი კაცი. Და ეხლა ამერიკაში ქართველი კაცი არის მხეხავი, ამერიკაში ტრაილერი ძღოლი, ტაქსი ძღოლი. ეს გიდა თქვენ ეს დებილიტაობა კიდე ზოგიერთი ყველაზე არ ვიძახებ, რაღაცა ნაწილი გამოატაყვენეს. Ик, ესე იგი, ამათ რეალურად რო გამოდიან ქუჩაში ევროპაში გვინდაო, მართლა ევროპა ამათ რა ევროპული იდეალები კი არ უნდათ. ქალებს უნდათ ბოზობა, კაცებს უნდათ ნარკოტიკები. აი ეს არის ევროპა. აი ეს არის ევროპა. ჩვენ აი ეს 30 წელი ვართ ნერი გაქრობის რეჟიმში. საქართველოს აი წარმოდი აი შევხედოთ რეალურად აი ამ პოლიტიკით. საქართველოს რა მიიღო? ჩვენ გვაქვს დემოგრაფიული კატასტროფა. ჩვენ არა ვართ 50 და 100 მილიონი, ჩვენ თუ რაღაცა 4 მილიონს უკვე ჩამოვწდით და ციკლიანობა შობადობა საქსტატის ოფიციალურ ვებგვერდზე შევძანდით და ნახეთ, გული გაგისკდებათ. საქართველოში დემოგრაფიული შემოდგომა. პირდაპირ გაერო მონაცემებს გვიდებს ყოველ წელს, რომ ამ დემოგრაფიული დინამიკით 2050 წელს ამ ქვეყანაში ჩვენ ვიქნებით ჩვენს ქვეყანაში ჩვენ ვიქნებით ეთნიკურ 2050 გაეროს მონაცემები ეგ იყო როცა ეგ ციფრი დაიდო როცა იყო ვიზა ლიბერალიზაცია არისო კი ბატონო უფრო მანამდე იქნება ეგ გაცილებით ეკონომიკურად ქვეყანაში არის ღვევა და კოლაფსი საქართველოს რომელიც საბჭოთა პერიოდში ხან ვიღაც საბჭოთა კავშირს მისტირით არაფერს არ მიუტირი კაცო ლაპარაკო ფაქტებს თუ ესე არ არის აი რა ან მომწერეთ ან მითხარით რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში საქართველოს იყო ქვეყანა რომელიც რავი ავიაგამანადგურებლებს აწარმოებდა და ჩაის მეურნეობა იყო და ყველაფერს აწარმოებდა დღეს ბრაზილიიდან და იმიდან შემოგაქვს ხახვი და კარტოფილი და ხორცი ანუ წარმოებელი ერიდან ჩვენ გავხდით მომსახურე დემოგრაფიულად გაქრობადი ერი ეს ხდება ისტორიისთვის 30 წელი არაფერი არ არის აბა ზარეულები ვართ ეხლა ხო და აქ უკვე ფაქტია რომ ადამიანი აი თუ 2 გრამი ტვინი გაქვს რაღაცა თქვა ავად რო ხარ და რაღაცა კურნალობის კურსი ჩაიტარეს შედეგს თუ არ იძლევა გასაგებია რომ რაღაცა სხვა ზომებს უნდა მიმართო ამ პოლიტიკამ რუსეთთან მტრობამ დასავლეთის ინტერესების შესაბამისად და ილუზიებში ყოფნამ რომ იქ მიგვიღებენ და მე ისე ვიქნებით რომ მოკლედ რავი დოლარების წვიმა და თქეში წამოვა ციდან აი მაგ ილუზიებმა დაგღუპა. ამოცანა არის მარტივი. ეს უნდა შეიცვალოს ძირეულად. ჩვენს გარშემო ყველა ქვეყანა მაგას მიხვდა. Ну, ყოველ შემთხვევაში მაგათ აზერბაიჯანი მიხვდა, რომ რუსეთთან დაპირისპირებით ვერფერს იკეთეს ვერ მიიღებდა და ორ თაობას ჯერ მამა ალიევი მე შვილი დაჭირდათ იმისთვის, რომ მანამდე წინამორბედის ელჩიბეის და არა მარტო ელჩიბეის მარტო ერთ პიროვნებაზე არ არის მან ლაპარაკი პიროვნებებზე არ უნდა გადავტეხოთ, გამოასწორეს და მიიღეს შედეგი. იგივე გამოიმეორა სომხეთმა და აგერ რა დაემართა. უკრაინა, აგერ ცოცხალი მაგალითი. ჩვენ, რაც 30 წლის მანძილზე ვაკეთეთ, 80-იანების ბოლოდან და მეორე უკვე ეგრეთ წოდებული პერესტროიკის პერიოდში და დღემდე ეს კურსი თუ არ შეიცვალა საქართველოს უახლოეს, და ჩვენ მოვესწრებით, ეხა ყველა მოვესწრებით იმას, რომ საკითხი დადგება ქართული სახელმწიფოებრიობის ყოფნა არ ყოფნა. ესე დადგება. Არა, ყოველგვარი აფხაზეთის სამაჩაბლო დასრულ, აი, ვინ უნდა დაბრუნდეს, კაცო, რა აფხაზეთის სამაჩაბლო? საქართველოში ხალხი სამს იმას ვერ ვერ პოულობს
elementarulat, ro adamianebi, samsakhurshi dasakvone, kha ramdeni adamiani ichi vis biznesmeni, iqida ragatsa obyekti, magalitsat restorani da adamianebi vernakha ro is aamushaos restorani. Samsakhurebi iketeba mushakheli ar ari, visats ki es sakartvelo iksa pensionerebis kveqnat ukve. Vinc ari gamtsevit zala, vinc ari akhalgazda, qela tsavida am kveqnidan. Nu egets eti ubedureba, kide kha chven rats ar una vilaparakot ro eseti situatsia, ekhla shen kveqanaze maints ar una tkva uari, ekhla egets ari ekhla, kho? Casa gebie, casa ciria, coala perimara, ecla, bolo bolo, amaze meti casa ciria, mașii de auctor, tatăl gad, ecla, coala, gabo savali, sadio, gavic, set, am cuit, da, gada, va barot, escu, escu, hana, topis, gastrolis, gareși, ai de mers, sacam, tu. Topis, gareși, ce vă, va, ca, viga, uite, sine, șarol, ceahtile, viga, uite. Sinem, tu deși, eha, ward, demografiul omși. Sacar, tu, luari, demografiul at, momacu, da, vi, cuie, hana, amito, șira, da, arusetie, ocupanti, amizgan, ezgo, emucreve, mizgan. Crebit demografiul ăsta. Dacă o dată de sapt care are, ce? Arți, parlament trebuie și vadem nebdi, tu am curs, am mascara de parlament și impeachment. Arăvi n-ar la paracop să amaze. Am țarmoi de ginero, cuecana izireba, ai cuecana gausim ria zgoași gasul games, român să țac de din ahureti, scritiv seba, nemne la pscherisken mie caneba, dar nu, ravi, capitanim și datari, arapeli ca să. Goni arățin. Amaze la aparat iar mi disaier tot. Dar ești dava de ba progresire, scăzu. Ești procese mi. Andrei, ce ni mezoblebi, mrau de bian, erti periodi, ragața su, ragața uzda atit, listi, ce nu promete vi ca vit, vidri Azerbaidjan. Dar trebuie să Azerbaidjan, eu că tormeti milioni. Dar ce nu că hutri milioni, otri milioni țagara vor. Sa milioni, ho, nu otramde. Ho, nu că e haruga, e haru chata roki de colebe bi, șereva prunacle bi, colega ix sakida. Turketi, Turketis genofondit sakmaot uke gaizarda. Turketi ga 80 milioni ra ra dinamika tsaglabondes. Shilo Kaukasia shekhedet. Rogor mdgomareoba. Ერთადერთი ჩვენზე უარეს დღეში შეიძლება დღეს იყოს სომხეთი, იმიტომ რომ ის ომი გადაიტანა და ისიც შეიძლება მალე აღიდგინოს ის მდგომარეობა, იმიტომ რომ სომხებიც რაღაცა ცოტა სხვა სტრატეგიას შეიძლება დადგნენ. ამიტომ ჩვენ ვიძახოთ ახლა ეს როიციან ჩვენ მარტო ღვთისმშობელი გვიცავს და თქვენ ახართ ამ ღვთისმშობლისკენ და რა ინტერესებს არ ღვთისმშობელი დაგვიცავს ჩვენ და ერთადერთი გზა ამ ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი გზა ამ ქვეყნის გადარჩენის, აი ძალიან პრიმიტიულად ჟღერს. Არის ის, რომ სანამ იმ 3+3 ფორმატშიც, იმ DST-შიც, იმ გაერთიანებებში საბოლოოდ მივალთ ოღონდ 4-ზე. Აი ესე მუხლებზე დაჩოკილები მივალ. ასე იქნება ნული. ნული, აი უბრალოდ იმიტომ მივალთ, რომ აი თბილისი მაინც გადაგვირჩინეო. Ik Abkhazetze, Guriaze, imaze, saet laparaki ar ikteba. Tbilisi, Luxemburgi ikteba Sakartvelo. Ai Luxemburgi, San Marino parerebi. Ai eseti ikteba Sakartvelo male. Ogond. Te ai ragatsa Luxemburgi da isa ekonomikurat maints ari Evropashia da. Ko ai territoriulat igurismeba ro ai am khela darcheba. Ko nu ragatsa dozit kartveloba maints ro. Ai amaze ikteba laparaki ro ai sitqaze kartveli sadgats maints dafiksirdes ra. Ro ragatsa es kulturuli memkvidreobis statusit chevalt ro ragatsa kartveli eri arsebobda da ragatsa egdron ikao ra. Ai eseti statusit vikdebi chven. Te gwinda khalko me ar vitsi raja ai me magalitsat ratkine egeti okro vertskhli puli tu shen shens garshemo chveni kushteni kveqan arikteba tselshi gamartuli ra ubedureba mitsashi khuar tsaiqebt am khonebas bolobolo ra kho moqodebit ertkhel da samudamo da im sikutilis tsin mains ar shekhchvebat ma interesebs ra erekle mefer katso ro ebzvi chadi telavshi erti rasatskhorobda is katsi da dges amat egeti 100 aqt satskhorobda am khela katsi romesats რამდენი ბრძოლა აქვს გადატანილი, იმიტომ ეზიზღებათ ესე. ერეკლე მეორე იყო პატრიოტი რას ვის და რას ვადრით ხა? დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ბატონო ჯაბა, ბატონი ჯაბა ჯვანია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ერთი რამეა რომ ჩვენ თუკი დროზე არ გადავდგამთ ნაბიჯს ამ გადაცემასაც აქაც ბალტიფოს ერთი დანიშნულება აქვს რომ ჩვენ მუდმივად ამ ხელისუფლების შემოლაწუნებას ვახდეთ რომ იქნება გონზე მოიყვანოთ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ ამას. ვერ ვახერხებთ, იმიტომ რომ თითეული შეგონება რა თქვენ გონიათ ემოციის გარეშე არის. ჩვენ მართლა კი არ გვსიამოვნებს ეს ყველაფერი, მაგრამ სანამ ჩვენ არ დავიწყებთ ცვლას ჩვენი ტერიტორიული მთლიანობიდან გამომდინარე მოსალაპარაკებლად აი ამ ფორმატებში, 3+3 ფორმატში რუსეთთან მოლაპარაკებებში საქართველოს შეიძლება საერთოდ გაქრეს.
Amit, dacă mi-aș fi dobit bizul pastele, m-aș ureble, bo, ce în șeuhtebit, tu, cu e, hoal, sagamus, casadze, cargat, sagamus.